საღამოშიდობისო მეგობრებო, ვინც მე არ ვიცნობს, პირველად უყურე სამ ლაივს, მე ვარ გიორგი ფხაკაძე, ვარ დაუტულიანი სამეცნიერო უნივერსიტეტის პროფესორი, საზოგადო ჯანდაცვის ექსპერტი და საერთოდ მუშაობ ჯანდაცვის საკითხებში, ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით და ადრე მუშაობდი საქართველოში. ვინც მუდმივი მაყურებელია ჩემი, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენი კომენტარებისა, ეს მართლა არ მეგონა, რომ ამდენი ათასობით პოზიტიური კომენტარი წამო. დღეს კვირა იყო, უფრო თავისუფალი დღე მქონდა და აი გადავსკროლე, გადავხედე თქვენი კომენტარები და არ ვიცი, ჩემი გული გასკდა ამდენი პოზიტიური წერილებისათვის, ამდენი პოზიტიური მიმოწერისათვის, მეტი რა აღარ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთანგანს. აი მართლა ჩანს, რომ სიყვარული არსებობს, მართლა ჩანს, რომ ჩვენ ერთმანეთი შეიძლება გავიტანოთ და რა თქმა უნდა სიმართლეს ყოველთვის გაიმარჯვოს. ეს პატარა ჩავსვლა ხა, დღეს უკვე მეორე არის, იმიტომ რომ მოკლედ აფეთქდა ინტერნეტი, განსაკუთრებულად ძალიან სასაცილო გამოიყურება, ეს არის ფარმადეპოს და GPS-ის თანამშრომლები, მოკლედ აფეთქეს ჩემი ინტერნეტი, ააფეთქეს კომენტარები და ეძახიან, ისეთი კარგები ვართ, ჩვეულები, ცუდ რაღაცებსაც წერენ, კაი ჯანდაბას, მაგრამ სისულელებს წერენ და ამდენ წერას არ არის საჭირო ამდენი წერა. ჩვეულებრივად დადეთ აი იმ თურქული კომპანიის სამი რაღაცა: ტესტ რეპორტი, ყუთი სურათები და პატარა ფურცელი რო არ შეგდით. მთელი პრობლემა იმაში არის, რომ აი ეს პატარა ფურცელი არ არსებობს, ყუთზე ინფორმაცია ადეკვატურად არასწორად არის და ტესტ რეპორტი არ არსებობს, აი ეს რაღაც სერტიფიკატი. შესაბამისად ის ინფორმაცია და იმის მაგიეროთ, რომ ამდენი ბულინგი არის, ამდენი ცუდი, თქვენ საკუთარ კომპანიას ანადგურებთ ამითი, თითო თქვენთანგანი დიახ და ყველაზე მეტად რაზე ვარ, რა მიყურს, იცით, ადამიანს უნდა კონდეს თავისუფლების შეგრძნება და ელემენტად როგორ შეიძლება იყო მონა, ეს არის მონური მენტალიტეტი არის, რომ შენ რო იცი, რომ შენი კომპანია იქცევა არასწორად, თქვენ თუ გონია თქვენ რამეს დაწერთ, თქვენ ამით გააწინა რომ ბონუსებს მოგცემენ, ძალიან დიდი შეცდომა საკეთეთ, ძალიან ძალიან დიდი შეცდომა საკეთებ და ამდენი სისულელეების წერას კიდევ ერთხელ ხო იძახეთ, რომ მართლები ხართ, თუ ხო იძახეთ, მე კი არ ვიძახი იმ რესპირატორის, ქართული წარმოების რესპირატორის სერტიფიკატს ახლა რო დებთ, კი ბატონო, ალბათ შემოიტანეთ, ახლა ძალიან კარგია, რომ გამოფხიზდით და რაღაც, მაგრამ აი ეს ერთი კვირის უკან თურქულ პირბადეებს რო ყიდით, რომელიც ნაგავი რომელიც არის, ხო? დამეთქესეს, რომ არა ვარ მართალი, მე ხო არ გეუბნები, ერთი კვირა ველოდებით პასუხი ვერ მივიღებ, მარტო ლანძღვა, გინება, შეურაცხყოფა, ჯო ამდენ რატო ხარჯეთ ამდენ ენერგიას, სხვა რამეზე დახარჯეთ ენერგია, ჩვენები სურათი გადაუხედ და დადეთ იგივე აი ეს რომ ლანძღავთ, ხო? იქ და ძალიან თქო, ქართული რესპირატორის სურათებს ნუდებთ, იმდა აზრი არ არის. მე გეუბნები, თურქული ნაგავი რო დაიწყეთ გაყიდვები და ელემენტარად როცა რაღაც სისულელებს წერთ, ძალიან გთხოვთ, ჯერ გულში შეიხედეთ, კარგად და მერე ვილაპარაკოთ. ახლა რაც შეეხება ზოგადად, მოკლედ ეს დღეებში ძალიან ცოტა აქტიური მომენტი იყო, მოკლედ ახლა პირბადების საკითხი მოაგვაროთ. არის ასეთი კომპანია, ქვია რესპირატორი, ეს არ არის ის ქარხანა, რომელიც ამზადებს პირბადეებს, ეს არის შემომტანი კომპანია არის და მოკლედ ეს კომპანია მე, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთანგანს, თქვენ ხართ ის ხალხი, ვინც პრაქტიკულად მე მეხმარება, ამ ინფორმაციებს აგროვებთ, აშღერებ და მაგათ აკეთებ უდიდეს საქმეს, იმიტომ რომ ხედავთ, რომ სახელმწიფო ჩამოშლილი არის ძალიან ბევრი მიმართულები და თქვენ მოქალაქეები აკეთებთ იმას, რაც ეს სახელმწიფო უნდა აკეთოს, რატომ დააკეთოს ვიღაცა ფხაკაძე, რაღაცა საფრანგეთი და გეუბნება რა, აი ნახე ეს პირბადი არ ვარგა, ხო, სისულელე, მაგრამ აი რასიზამ, ეს არის ჩვენი მოცმულობა. მოკლედ ამ მოცმულობასთან გამომდინარე მოკლედ კიდე ეს PSP რო დაწერა თავისი რაღაც მომენტი, მომეწონა რომ ძალიან კარგად ქონდა დაწერილი სხვათა შორის, იმიტომ რომ მე მაგათ მივწერე, მე ყველა მიმოწერა, ყველა ფარმაკოპენი მაგ საჯარო Facebook-ზე რაც არის, შეგიძლიათ screenshot-ებიც გააჟღერო, რომ მე არაფერი დასამალი არ მაქვს, რომ მეუთხარი, ასე მეუთხარი თქვენ მე მივწერე PSP-ს, რომ მეუთხარი იცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება, რომ თქვენ რაღაცას ყიდით და ვერ გაიგო თქვენ რას ყიდით და თუ შეიძლება საჯაროდ აგვიხსენ, მე კი არა, საჯაროდ ახსენეთ რას აკეთებ, რას ყიდით ბოლოს და ბოლოს და PSP-მ დაწერა ეს ყველაფერი, დადო თავის Facebook-ზე, რაც მე გავაზიარე, იმიტომ რომ თქვენ მეკითხებოდით
მე შევეკითხე PSP-ს და PSP ოფიციალურად დატოეს. ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არავისგან, არაფერი, არც ფული არ მაქვს აღებული, არც ნათერცაური კავშირი არ მაქვს და არანაირი ინტერესი არ მაქვს. არც პოლიტიკური პარტიის წევრი არ ვარ. და არც ერთი ფარმა კომპანია, არც ერთი სამედიცინო კომპანია საქართველოს მე ერთი თეთრი არ გამიხადა არაფერში, არც საჩუქრებით, არც ფულით, არც არაფერი, არ ჩემნაცვლები ასე არ არის დასაქმებული. დაწყნარდით. დამშვიდით, ყველაფერი არის ძალიან კარგად. ხო, ახლა გადავიდეთ, ცილის წამების მომენტები, წამოვიდეთ, გარდა იმისა, რომ GPS-ის და PSP-ს თანამშრომლებმა პირდაპირ ბევრი შეურაცხყოფას მიმაყენა, ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ თქვენ მე კი არ მაყენებ შეურაცხყოფას, თქვენ აყენებ შეურაცხყოფას იმ მომხმარებლებს, რომლებიც თქვენ მოატყულეთ და თანამშრომლები რო ხართ ამ კომპანიების, თქვენ რატო იღებთ თავის თავზე აი ამ თქვენ დავალება გაქვთ მიღებული, თუ არა გაქვთ დავალება გულში შეიხედეთ და ილაპარაკეთ ის რაც არის ალაპარაკო და მეორე მომენტი არის მე თქვენთან თანამშრომლობა არ მე აქ საუბარია ეს მენეჯმენტი რომელიც მიიღოს სწორი არასწორი გადაწყვეტილება და ის უნდა მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. ახლა გადავიდეთ მეორე საკითხი. ეს არის კომპანია რესპირატორი, არა ქარხანა. კიდევ ერთხელ ვამბობ, აი რაღაცა შემომტანი არის, რაღაც მართლა ისეთი მიმოწერა მქონდა ამ ვიღაცა ქალბატონი იყო, რომელიც, მართლა, შეურაცხყოფა ჯერ მიჯერეს შენობით მელაპარაკე ადამიანს არ ვიცნობ, ჩემ მეგობრებსაც კი არა, ჩემ კოლეგებს თქვენობით ველაპარაკები და ესო მომხმარებელს უნდა ელაპარაკო თქვენობით, მაგრამ ეს კულტურა ხო არ აგვაჯერ შენობით მომართ ადამიანი არ მისცემს 100 წელი, განათლებას ლაპარაკეს ზედმეტია და მოკლედ შენობით მომართ მომხმარებელს, კაი ჯანდაბას მაგას და მერე რაღაცა ტყუილები ლაპარაკა, სამეცნო პირბადეები გვაქვს ბლაბლაბლა და მერე ავიღე და ის სკრინშოტები ჩავაგდო, რომელიც ის ელაპარაკებოდა სხვა მომხმარებელს და იმ სხვა მომხმარებელთან ჯერ ტყუილები ლაპარაკა და მერე იქ ახსენე რომ ეს ფხაკაძეო, ესო ვაფშე ქრისტიანი არ არისო, ესო მასონი არისო, წამოედგინე ხარ შემომტანი პირბადეებს რა შუაშია ფხაკაძეს მასონობა და ქრისტიანობა, აი მომკალი და ვერ გავიგე, კაი ჯანდაბას გავატარეთ და მერე რა თქო, ისო ჩვენო მაგანო მოგთხოვა 50000-იო და არ გადავიხადეთო რეკლამაშიო. აი ამას ქვია სუბთა ცილი წამება. ახლა იურისტებს გადაუგზავნეს ყველა სკრინშოტები და მე ოფიციალურ ბოდიში ვიხდი ამ კომპანიიდან. ახლა თქოს თან სასაცილო რა იყო ეს ჯერ ის ადამიანი ვის მწერდა ესო შეცდომა იყო ის ადამიანი გავაგდეთო და მე ის ადამიანმა გააგზავნა ისეთი ტექსტი დაიწყო გაგზელება, აშკარად ის იგივე ადამიანი იყო, ვინც წერდა, იმიტომ რომ ის თვითონ აი ლექსიკოდე გამომდინარე და მე ესეთ რაღაცებს ლაპარაკობდა არა პროფესიონალურად, უფრო სირცხვილია ელემენტარულად. და აი ეს კიდე ერთხელ გვაჩვენებს, რომ საქართველოს გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა, მაგრამ ბოღმა საკეთავა და მაგრამ არაპროფესიონალიზმი ძო შემომტანი ხარ ამ პირბადე რაღაცა ხო უნდა ეცოდე და რაღაცა გულიდან ამომიღო რაღაცები და ჩამიგდო და აი ეს რესპირატორი რომელიც არის შემომტანები ვინც ახართ ღიად საჯაროდ აქ დასამალი არაფერი არ მაქვს საჯაროდ მოვითხოვ რომ მაგა თავის Facebook-ზე ბოდიში გადაიხადონ ხვალ ველოდები აი ხვალ ორშაბათი ხო ორშაბათამდე ველოდები ბოდიში და არა და აი ეს ყველა მიმოწერას რომელიც ჩემთან გაგო სკრინშოტები ყველა წაშლით სკრინშოტები გაკეთებული მაგ ასევე იმ სხვა ადამიანებს რომ ელაპარაკეთ ის სკრინშოტებიც მაგ გაკეთებული თავისი ყველაფერი რას არის თქვენი და ის რომ ვიღაცამ თქვა და ეს გავაგდე სულ არ მაინტერესებს იმიტომ რომ ეს ოფიციალური მიმოწერა როცა გაქვს Facebook-ის არის ოფიციალური იურიდიული პირის მიმოწერა და ფიზიკური პური რასაკეთს ეს არის იურიდიული პირის პასუხისგებლობა და აი ეს არის რომ ზუსტად იმიტომ არის რომ მაგალ GPS და ფარმადეპო არაფერს არ წას შეგეთ რა ხდება აქ მე ჭკვიანები არიან იურისტები ყავთ რომ თვითონ ოფიციალ და არაფერს არ პასუხობენ იმიტომ იციან რომ რაღაცა რომ პასუხობა ეს იურიდიული პასუხისგებლობა და რასაკეთება თავისი პატარა თანამშრომლები ვინც აყავთ ეს რაღაც გამყიდველები იმიტომ რომ ცარიელია ძოლი ზოგი GPS და ფარმადეპო სამოთყობა იმაში აპტეკებში ხალხი აღარ შედის და იმ ხალხი რა უნდა გააკეთოს აი ცარიელები არიან სურათების გამომიზნე ზოგი ადამიანი ბატონო გიორგი ნახეთ აპტეკი არის ცარი, როცა ადრე იყო სავსე. ხო და რა იცოდა, აი ახლა, გასაგებია, მაგრამ ეს არის არაპროფესიონალიზმი პიკი. კიდევ ერთხელ ვამბობ. ყველა ის კომპანია, ვინც დაუშვეს შეცდომას, გაგამხელთ ოფიციალურად. სიკტულის ბუზი დაგაჭდება. დიახ, რესპირატორი შემომტანი. კიდევ ერთხელ, არა ის ქარხანა, ქართული, რომელიც ნამდვილად აკეთებს კაი პირბადეს ესპანეთში აქვს სერტიფიკატი აღებული. აი რესპირატორი არის შემომტანი კომპანია, რომელიც რაღაცას ყიდის ჩინეთთან შემოტანილს, აი ბატონო რესპირატორო ფხაკაძის სიკტილის ბუზი დაგაჭდათ დღეს. დიახ, თუ არიცით რა არის, გაარკვიეთ რა არის.
თქვენ თუ გონიათ ვერ გავეგებთ გეუნებით ახლა თქვენ მითხავთ რომ რეკლამა ანტირეკლამა არის დიახ დიახ ანტირეკლამა თქვენ თუ გონიათ კარგი რეკლამა არის ძალიან ცდებით ეს რაც შეეხება აი ამ პირბადებთან დაკავშირებით და კიდე ერთი რაღაც უნდა თქვა ერთი ალბათ ერთი ძალიან ახალგაზრდა გოგო არის ანანო ქვია 12 წლის არის 12 წლის და 9 თვის და ნუ რაღაცა მომწერა ღია არის სხვა შეს კომენტარებში მეც უპასუხე ნუ ერთის რა მომეწონა იცით იმიტომ რომ ახალგაზრდა არის ბავშვი არის მაგრამ ნუ აი ეს არის უბედურობა ჩვენი საზოგადოების რომ პატარა ბავშვს ამოდენა ინფორმაცია ნუ შეიძლება არასწორი ინფორმაცია გასაგებია მაგრამ ა პირველში რა მომეწონა ბავშვი შესუმები ლაპარაკა მაგრამ ყველაზე მეტად მომეწონა ის რომ მე ვარ თავისუფალი მე მაგ ჩემი მოსაზრება აი ეს ისე გამახარა მე მჯერა შეიძლება ცდებით არ არის პრობლემა მაგრამ ყველაზე მეტად მომეწონა ამ ანანოში ამ ახალგაზრდა გოგოში რომ ის არის თავისუფალი ის გამოხატა თავისი აზრი რაღაც რაღაცები შეიძლება არა უშავს მაგრამ აი ეს თავისუფლება ძალიან მომეწონა და მე იმედი მაქვს რომ ბევრი ანანოები გვინდა ჩვენ არაუშავს რო შეიშალა. პატარა არის, ჯერ არაუშავს, ისწავლის. ისწავლის, გაიზდება, წინ წაიკითხავს და მე მიხვდება რა არის სწორი, მაგრამ აი ეს თვითონ ეს სული, აი შინაგანი სული რო ის დამოუკიდებელი არის და ძლიერე 12 წლის და 9 თვის გოგო ანანო გვარი არ მახსოვს. აი ასეთი ანანოები გვინდა ძალიან ბევრი. კი, გამაკრიტიკა რაღაც რაღაცები ილაპარაკა, ნუ არასწორი, ნუ არის ეს ახლა ბავშვი, ახლა მისი ფრალი რა არის, 1000% იცის რომ პირბადე იცის, როგორ ჩაატაროს ეს ისე, ანანო თუ მომისმენ ალბათ ახლა უკვე გძინავს, ალბათ ხვალ თუ მომისმენ, პირბადეების ტესტი, კეთ სახში ვერ გააკეთეთ ამ ტესტს, ეს არის სპეციალური ლაბორატორიები ჭირდება მაგას და საერთოდ პირბადეების ტესტი, ყველაზე იაფინ ლაბორატორია ღირს ჩინეთში $50,000. მაგას სახელმწიფო ვერ მიიღო გადაწყვეტილება და ვერ ჩამოიტანა. ევროპაში ისეთივე იგივე ლაბორატორია ღირს €200,000. მაგრამ ნუ თავრობა ვერ ჩამოიტანა და ვერც ევროპული და აი ასე ლანც ვაგინებაში ვარ ყველანი ერთმანეთის და საბოლოო ჯამში მარტივ საკითხი ვერ მოგვარდა ამ ქვეყანაში. მაგრამ ნუ რასიზამ. მაგრამ ყველაფერი იქნება კარგად. მოკეთ სიკტილის ბუზი აზის GPS-ის და ფარმა დეპოს კარგად უკვე აჯდება კბილები უკვე მე მგონი აჯდება ზივა და ისე უკმინა ეს სიკტილის ბუზი რომ ახალ გაუნებით ათასობით კომენტარი წამოვიდა GPS-ის და ფარმა დეპოს თანამშრომლებს ეს აღიარება არის იმისი რომ ცუდათა მაგაც საქმე ჯოადი და აღიარ უთხარი შემეშალა კიდაც გეუნები რაც არის გასაკეთებელი თქვი ბოდიში მეტი არაფერს არ გითხოთ. რამეს გითხოთ? რაღაცა ფული გადაგვიხადე, კომპენსაცია გადა. არა, ბოდიში გადაიხადე, ისე შეგვეშალა. ვინმე იმ თურქებს დააბრალიკაცო, მაგრამ თქვი ბოდიში. მეტი არაფერი არ არის საჭირო, მაგრამ მაინც ჯიუტად ფიქრობენ, რომ გადააგორებ. ახლა შემოაქვთ სხვა პირმადები თვითონ კაგე და ეს ასე, მაგრამ ეს ხო მიმოწერა ხო მაქვს, დასკრინული არის. თქვენი სერტიფიკატები ხო გამოგზავნული, რა მოხდება? ჩვენ თქვი, რომ ან გამოუშვით რაც გაქვთ, ან აღიარეთ, რომ ბოდიში უნდა გადაიხადე. მოკლედ, დაიცათ, მოკლედ აი ესეთი ამბები. ეს რაც შეეხება პირბადეების ამბავს, ნუ მოკლედ თელი ამბები არის. მოდით ეს რაღაცა გითხრათ, რომ ციტმედი, კიდევ ერთხელ, ციტმედი შეეშალა ნახვარი დღე. შემოიტანეს საბავშვო პირბადე, გამომიგზავნეს ინფორმაცია, მე მოვითხოვე მეთქე რა შემოიტანა, გახარებული ყო, მეთქე ვამე რა კარგია, ციტმედი შემოიტანე და მოთხრობა მეთქე რა შეასაქმე. მოვითხოვე სერტიფიკატები, გადავხედე მეთქე ტატატატა, მეთქე შეცდომა არის და სხვა შეიძლება საღამოს გავუგზავნე, მეთქე ეს არ არის კარგი და იმ ღამე უკვე დილას გამომიგზავნეს და ბატონო გიორგი ჩვენ ამოვიღეთ ეს პირბადეები გაყიდო, ამ პრაქტიკ ნახვარი დღე იყიდებოდა. ანუ ეს არის სწორი მიდგომა, ბოდიში გადაიხადეს. ბოდიში გადაიხადეს და ამით დამთავრდა ყველაფერი. ვсё. ანუ ეს არის სწორი მიდგომა, ყველა შეიძლება შეეშალოს. და სხვა ძალიან კარგი ამბავი არის იმედი არის რომ ჩვენ მალე გვექნება საქართველოში საბავშვო პირბადე მოდი ასე ვთქვათ მაქსიმალურად ვცდილობ რომ მივაწვერო ჩვენ კონდეს საქართველოში წარმოებული რაღაცა კიდე ერთხელ არანაირი ფინანსური ინტერესი არ მაქვს არანაირი სხვა ინტერესი არ მაქვს ჩემი ინტერესი ერთ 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 რომ საქართველოში შეიძლება რატო ყიდულობთ ამ ჩინურებს თურქულებს გასაგებია რომ უფრო იაფიათ მაგრამ კარგით რა და რა თქმა უნდა აუცილებლად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ ჩვენ საქართველოში მოვემზადოთ კარგად ამ პირბადეების კუთხით. ვიცი რომ ტვინი წავიღე და თქვენ უკვე დაიღალეთ ამ პირბადეებს, მეც დავიღალე. აი
რო ვფიქრობ მე გიორგი ფხაკაძე რაზე ვხარჯავ ჩემ ენერგიას პირბადეებზე ვლაპარაკო აი მაგრამ ალბათ თქვენ ბევრი თქვენ გადაგან თქვენ ხვდებით ხო მე როცა ვლაპარაკო პირბადეს მე სხვა რაღაცას გულისხმობ და მე მგონი თქვენ კარგად ხვდებით ხო მე რასაც ვამბობ პირბადე ეს არის აისბერგის ძალიან პატარა წვეთი პირბადე ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ის რაც ჩვენ შეგვიძლია ფიზიკურად ხელი მოვკიდოთ და ვინახოთ სერტიფიკატი და რაღაც რაღაცეები მაგრამ უფრო ღმათ რო წავიდეთ ძალიან ძიმე მდგომარეობა არის მოკლედ ჩემი წინანდება არის ასეთი და მაგას გავაჟღერებ შეიძლება რამენერად მე ჩამოვწერო მე ღიათ ვარ მოდი დავიწყოთ პირბადეებით ყველაზე მარტივი არის უმარტივესი არის რა პირბადეში ჩვენ მე ლაივს დავდე რა არის მარტო ტესტ რეპორტი გჭირდება ჩვეულებრივად არის ტესტ რეპორტი არის აქ მონაცემებია სტანდარტული ინტერნეტში იშოვება და შეიძლება ნახოთ ანუ კომპანია უნდა წარადგინოს სერტიფიკატი მე რომ წარადგინო ტესტ რეპორტი უნდა წარადგინოს 5-ზე უნდა იყოს სწორი ნომრი მითითებული და იმ ცელოფანში შეიძლება იყოს პატარა ქაღალდი ანუ ყველაფერი ერთმანეთს უნდა ემთხოვოდეს და თუ ყველაფერი უნდა საკი კარგია ხა წამოდი მე საფრანგეთიდან როცა გეუბნებით რომ კარგია ცუდია ანუ მე თუ აკეთე მაგას თქვენ შეგიძლიათ ამის გაკეთება შესაბამისად ა მე ღია ვარ აბსოლუტურად ყველა შემომტანები ვინც ახართ საქართველოში ჩემი სერვისი შემოგთავაზოთ უფასოდ სერიოზულად გეუბნებით მე ვიცი რომ ყველა მიყურებთ ვიცი რომ ჩემი ლაივებს უყურებს 20-25000 ადამიანი აი როცა ჩართული მაქვს ლაივი ხო მე დაახლოებით 2-3 დღეში დაახლოებით 150000 ადამიანამდე უყურებს რასაც მე ახლა ვამბობ სხვა ტელევიზორებიც როგორ იყოს ჩართულები თქვენ მისმენ და ვინც ასაჭირო ეს გებულობს ანუ ყველა შემომტანს აბსოლუტურად ყველა შემომტანს ვინც არის საქართველოში ვინც მუშაობთ აი პირბადეებზე ვინც მუშაობთ მოდით ასე რაღაცა გავაკეთოთ თქვენ ხო იცით რომ თქვენ მე ვერ მიყიდით აი მაგალითად ის აი რესპირატორის შემომტანი რომელიც არის არა კიდევ ერთხელ არა ქარხანა შემომტანი რომ მე დამაბრალო თულმე მე 50000 მოვთხოვე გესმით ანუ მე მოვთხოვე მაგათ 50 ამაზე ხო სასამართლოში ხო უნდა უჩრდილო ხო მართლა უნდა ავატყავო ეს 50000 ისე 50 არა არის მითითებული მიწერაში დოლარი იყო თუ ევრო ა ჯობია ევრო იყოს რომ აი სასამართლოში 50000 ევრო უნდა გამოვარტო წესით მაგრამ ა გაჭირებული მე თელი ბიუჯეტი აქვს ალბათ 20000 დოლარი. ნუ რაც არის, მაგრამ უზრდელობა არის და კიდევ ერთხელ ორ შაბათამდე გაქვთ დრო ბუდიში გადაიხადოთ. არ გადაიხდით ბუდიში. ა სიკტილის ბუზი უკვე დაგაჭდა სიკტილის ბუზი, რესპირატორი კომპანია და არა ის ქარხანა რომელიც არის. შეიძლება უბედურობა ამდენ სახელები რომ ერთმანეთს ვაკეთო კოპირებას. ა ხო და ასეთი ამბები. მე რატო ვიძახი მაგას? რატო ვიძახი ამ პირბადეებზე ასე, იმიტომ რომ საქართველოში, მოდით ასე თქვათ, ვაქცინაციის პროგრამა ჩავარდნილი არის. ახლა რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რაღაც ტკბილი სიტყვები, ბლა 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 ბლა. ვაქცინაციის პროგრამა ქვეყანაში არის ჩავარდნილი. თებერვალი დამთავრდა, არაფერი არ ჩანს. ვინ არის პასუხისგებელი პირი? ვინ აკეთებს, როგორ აკეთებს? ეს ყველაფერი რაღაცა გეგმა, ანახაზი გააკეთეს, მივდივართ კომუნიზმისაკენ. გასაგებია, აი ეს ვაქცინაციის პროგრამა არის, მივდივართ კომუნიზმად, მაგრამ ვინ არის პასუხისგებელი? არავინ არ არის. აი შეხედე, მთავრობა შეიცვალა. მე შეხვალ კიდე შეიძლება პასუხი. ხო შეიძლება რომ კონსენსუსი იყოს, რომ ერთი ადამიანი ავერჩიოთ ხო და აი ეს კაცი არის, შეიძლება იყოს სამხედრო, აი მაგალითად ბერ ქვეყანაში სამხედროები არიან პასუხისგებელი. თქვენ რა, აი სახელმწიფო სამხედროები ხო არიან აპოლიტიკურები? თქოს რა აი ეს სამხედრო გენერალი ეს იქნება პასუხისგებელი ვაქცინის მორჩა და როგორც ისრაელში სამხედრო ოპერაცია არის აი ასე ჯობია იმიტომ რომ ხო ხედავთ ამ ჯანდაცვის სისტემაში ისეთი არის ჩაფლართულები არის კორუფციაში თუ რაღაცაში ვერ გავიგე რა შეარიან ჩაფლართულ მაგრამ ისეა და გადახოთ ვინ როგორ რაფერ არის კაცი შვილი ვერ გავიგე ერთმანეთთან ყველაზე კარგად ერთმანეთს აბრალებენ იმისი ბრალია, იმისი ბრალია, ჩემი ბრალია არა, მაგრამ იმისი ბრალია და აი გადაბრალებაზე. აგერ სამხედროებს ხო მართლა რომ ორგანიზება გააკეთონ, რა ვიცი, მე მაინც ვჯერ რომ ჩვენი ბიჭები, ჩვენი სამხედროები მართ აი ორი რაღაცა რაც ჩვენთან კარგად მუშაობს ქვეყანაში. ესაა ჩვენი პატრული და ესაა ჩვენი სამხედროები. თავის ყველა აი მართლა ბიჭები აი ავღანეთში არიან, ძალიან მაგრები მეგობრები ყავს ამერიკელები და ნუ მოკლედ ჩვენ ბიჭებზე რას ლაპარაკობ მე აი მაგრები კი არა, აი ზამაგრები არიან. აი ავღანეთში ჩემს სხვა კოლეგას ველაპარაკე, ერახშირიყონ ჩვენი ბიჭები, ანუ მოკლედ ისე დამიხასიათეს,
ну моклет ის ვიგზენი კარგა თავი რომ მე თქვი ვა მე თქვი მე საქართველოს ვარ აი მოსა ჯორჯიან და აი მართლა აი პროფესიონალებიო და აი შეიძლება აი ძალიან მაგრები არიან აი გადაყვა ყველა თუ რამე აი ერთი ცუდი დახასიათება არის აი მართლა ჩვენი სამხედროება რაც მართალია მართალია ინსტიტუცია გვაქვს ძალიან მაგა ჩამოყალიბებული და რა ვიცი აი ვამაყობ ეს ერთი და რა ვიცი ხო და სხვა არაფერი არ მუშაობს და იქნებ სამხედროებს ჩავაპ ვიღაცა გენერალი ხო ყავს კარგი გენერალი ამ აი რამთავრობაც არ უნდა იყოს აი ეს გენერალი მიხედოს ვაქცინაციას და მაგი უფრო მიხედოს მე მგონი ვიდრე სხვები ახლა რატო ვიძახიან ვაქცინაციას ამბავ მეტრო ვაქცინაციის პროგრამა ჩავარდილი არის ახლა ბევრს ის არ მოწოს რასაც ვამბობ მაგრამ ბუდიში მაგრამ სიცხალდალიათ და აი ეს ჩავარდნა ნიშნავს იმას რომ ვაქცინაციას როც დაიწყოს მაგას უშუალოდ არ აქვს ერთადერთი წამალი ერთადერთი გამოსავალი რომ ჩვენთან არ მოხდეს უბედურობა რა ეს ვირუსი კიდე არ გავრცელდეს და ვიყოთ ისე და დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას ხახ არ დაიღალეთ ნორმალურ ცხოვრებას დაბრუნებას ეს არის სამედიცინო პირბადე კიდევ ერთხელ სამ როიზახენ სამშიანი პირბადეო და სისულელია ჩვენ გვინდა სამედიცინო პირბადე და უკვე ევროპაში უკვე არაერთი ქვეყანა ამბობს რომ უიმე დედა ხო სამედიცინო პირბადე გჭირდებაო მე თქვენ მაგას გეუბნებით სანამ ევროპა მაგაზე კიდე ფიქრობდა და მე უკვე გეუბნებით ხალხო სამედიცინო გვინდა წინასწარ გეუბნებით 5-6-ით ადრე სანაც ევროპა მე რო გეუბნებით ევროპაში მე მოძ აი რა სუკავ ვიღაც მეგობრები იტალიაში ხო ხალხ ბევრი მეგობრები აი შეეკითხეთ ახლა იტალიელები რას ლაპარაკობენ პირბადეებს შეეკითხეთ მე ხო მე ნუ მეკითხებ თქვენ მეგობრებს იტალიაში შეეკითხეთ და პასუხსაც მიიღებთ რომ იქაც ცუდი პირბადეები შემოვიდა იქაზე და ახლა ხახი გაიყვეს უიმე ჩვენ გვინდა სამედიცინო პირბადემ დრო ესა ეს ერთადერთი რაც იცავს 100%-იანი არაფერი არ არსებობს მაგრამ ნუ აი რასიზმ მოკლედ ეს სამედიცინო პირბადები ეს რატო ვარ აი ამ ამაზე ვარ ჩაციკული იმიტომ რომ ესა ეს ერთერთი გზა რო ჩვენ დავიცვა და ეს ვირუსი არ გავრცელდეს და გადაურჩეთ და ვიყოთ ძალიან კარგად და მე დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი ყველაფერი იქნება ძალიან კარგი და მაგრამ რა ვიცი მე მგონი უკვე ყველაფერი იცის რაც უნდა გავაკეთოთ სამედიცინო პირბადე და აი ეს უსინდისო კომპანიები კიდევ ერთხელ ჩემი კარები ღია არის Facebook-ის კარები ყველა მომწოდებლებისათვის შეგიძლიათ მომწეროთ კიდევ პირადში ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია არის ღია რა ვიცი ათასობით ადამიანი მწერს და ვისაც უნდა ტელეფონსაც ნომერსაც მოძებნით კიდევ ერთხელ აბსოლუტოდ ყველა შემომტანი ვინც ხართ ალბათ ჩემს Facebook-ს გვერდზე რაღაც ერთ ცალკე გვერდს გავაკეთებ ფხაკაძე პირბადეები, რა ვიცი, რაღა მოვიფიქრებ რამეს და ელემენტარულად, იმიტომ რომ ადამიანები არიან დაბნეულები, იმიტომ რომ მართლა დაიღალა ერთი მეგობარი, მიწა და აი ბატონი გიორგი იცით რა, აი თუ დავიღალე შემოვერე საფთიაქები ვისთან წავიდე, მე სიმართლე გითხრა ძალიან არ ფსიამოვნოს არც ერთი საფთიაქო ქსელის რეკლამის გაკეთება. გულახთილად გეუბნები და მაგას მე არას არ ვმალავდი. არც ეხლა არ ვმალავ. და მე მირჩევნია რომ იმის მაგალითად რომ ვაკეთო თქო და აი ამ საფთიაქო ქსელში кай საქმე გააკეთე დავიღალი ამის გაკეთება მე მირჩევნია რომ არა აფთიაქის ქსელის რეკლამა გაუკეთო და რაც საჭირო არის რომ პირბადები გამოვიყენოთ უფრო მირჩევნია რომ ვილაპარაკო უშუალოდ ის პირბადები რომელიც შემოვიდა მაგალითად რომელიღაცა ქსელი არ ვიცი რომელი X ქსელი რომელიღაცა ქსელი თქვენ შემოიტანეთ რაღაც პირბადე მოდი გავაკეთოთ ეს რაღაცა. გამომიგზავნოთ ინფორმაცია ამ პირბადესთან დაკავშირ. თუ და პირადში გამომიგზავნოთ თუ არ გინდათ ეს ძალიან ბერ უკვე ამას აკეთებს სხვათა შორის და ეს მინდა ცოტა უფრო სისტემატურ ხასიათზე სისტემაში მოიყვან. გამომიგზავნოთ მე თქვენ ჩემ მოსაზრებას გეტყვით. თქვენ ისო ჩემ მოსაზრება არის უანგარო, მაგრამ კაცრი და ძალიან პირდაპირ. თუ არის კარგი გეტყვით, კარგი, თუ არის ცუდი, ეს საბუთებზია და ანუ მე ფიზიკა და ხა ჩვენ ლაბორატორია საქართველოსში არ აგვაქვს, მოდი ვაღიაროთ ეს, არაფერი. აი ერთადერთი რაც არის საშუალება, ანუ ის არსებული დოკუმენტაცია, რომელიც გაქვთ. ამით შემიძლია დაგეხმაროთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით. უანგაროთ, დავეხმარები ყველა შემომტანს საქართველოსში. და იმის მაგიროთ, რომ ჩვენ აი ვიძახოთ, ეს არის კარგი, ნუჯეთის ფარმადეპოს და GPC არ დამავიწყდო, მაინც ბუდიში გადასახდები. ეს სიკტურის ბუზი გაზეთი. მაგრამ ბუდიში გადაიხადე და ხმას არ ამოიღებ, მეტყვი, ოკეი, ბოდიში გადაიხადეს და სულ მაგრამ აი ეს არის ქართულებს ჩვენ ბოდიშის გადახდა, აი ეს პოლიტიკოსების ერთმანეთს ბოდიშს არ უხდი, იმიტომ ვარ ეს ძიმენტ გომა გადაიხადე ბოდიში და სულ მორჩა წავიდა მატარებელი და არა, ჩინიანები არა, აი ჩინიანები და საბოჯერ დაგვენგრა ქვეყანა კი არა, დაგვემსხა თავზე რა. არ შეიძლება ასე. ვისწავლოთ ბოდიშის გადახდა. ხო და აი ეს არის პასუხისგებლობას არის საზანიშნულობა და ესა
აქ სამეცნიერო პირობებზე ვერ ვიშოვე. მოკლედ, მოდი გავაკეთოთ რა, თქო, თქვენ მე მწერთ სხვადასხვა ქვეყნის საქართველოს სხვადასხვა კუთხე და მეც სოდო ვარ გამიგეთ რა, მეც ახლა რა ვიცი, ახლა სამტრედიაში ან ქუთაისში ან ხაშურში ან ბათუმში ან ხულოში რა პირობები არის, ბოდი შეუძლებელია ჩემს. თან ახლა კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს ძალიან ბევრ დროს იკავებს. მოდი გავაკეთოთ ეს რაღაცა. კიდევ ერთხელ მე ღია ვიქნები აბსოლუტოდ ყველა მომწოდებლებისათვის და მე მირჩემნია გავაკეთო ეს რაღაცა, რომ თქვენ თვითონ მოწოდებელი იფიქრეთ მაგაზე ორშაბათიდან მე დავწყებ ამას გააკეთო. ვინც ორშაბათამდე, აი უკვე ორშაბათი არის ხვალ. ხვალ დღის მეორე ნახევარში მე ბოდიში დიდი დღითაკავებული ვარ. აი 6 საათის მერე პარიზის დროით, ანუ 9 საათი არის საქართველოს დროით. ვინც მე გამომიგზავნის ინფორმაცია ძალიან მარტივი. მე მინდა თქვენ მარტო ტესტ რეპორტი მჭირდება. ნუ ვიცი სა შემომტარი ის რასაც ვაპარაკობ, სერტიფიკატი შემომბატონო. ხუთის ყველა კუთხიდან სურათის გადაღება და შიგნით რო პატარა ფურცელი სურა, აი ეს ინფორმაცია მომაწოდეთ. გამომიგზავნეთ, მე გადავხედავთ, რაღაცა 1-2 შეკითხვას დაგისვამთ, თუ ყველაფერი იქნება რიგზე, გეტყვით რომ ძალიან კარგია და თქვენ თუ ამ სურათს გამოიზეთ, მე ჩემს Facebook live-ში პირდაპირ გეუბნები, თქო რა, არის აი ასეთი ყუთი, ასეთი რაღაცა და გეტყვით უფასოდ. არაფერი ფული არ მომდა თქვენგან. ოღონ მოსახლეობა მიიღოს სწორი ინფორმაცია. მეტი რა უნდა გავაკეთო ერთი კაცი? აი მეტი ამაზე მეტი რა უნდა გავაკეთო? არ ვიცი. და ჩვეულებრივად გეტყვით რომ ადა ეს არის ფხაკაძის პირბადე. აი ასე დავარქვა და მეტყვით რომ ეს ფირმა აი ასე უნდა იყოს, ასე უნდა იყოს, ასე უნდა იყოს და აგერ ჩემო ბატონო და შეიძლება ეს იყიდებოდეს 10 აფთიაში თუ 20 აფთიაში და მე რა თქვენს უკვე იფრო გასაგები იქნება ჩემო მეგობრებო რომ აი ეს პირბადე კარგია თუ ცუდი არის? იმიტომ რომ მართლა დამღლელი არის. თქვენ გქონდა მე მსიამოვნოთ აი 1000 რაღაცებს არ ვიცი. აი მე ერთადები მე რა შეიძლება გავაკეთო, ხო? კიდევ ერთხელ აი ეს ნეგატიური კომენტარები, ლანძღვები გინება, კიდევ ერთხელ რა, აბსოლუტურად ჩემზე არ მოქმედებს. აბსოლუტურად არ მოქმედებს. აი სულ ორი კვირის უკან, უკვე ისეთი თუ სამი კვირის უკან, ისეთი ბულინგის ხორპლი გავხდი, რომ აი სიმართლე რომ გითხრათ, მართლა ეს უკვე ნამეტანი იყო, აი ეს უკვე პიკი იყო, სამი კვირის უკან იყო, თვარ მეშლება, აი ნამეტანი და თან კიდე მე ჩემი სამსახურის ამბავი მქონდა, რაღაც პროექტი მქონდა დასამთავრებელი და ეს ყველაფერი ერთად მართლა დავისტრესე რა, არასასიამოვნო როცა ესე ანუ ათასობით ადამიანი გლანძღავს თან რატო რის გურიზა რისთვის მაინც ვერ გავიგე, მაგრამ სიმართლეს რომ ამბობ. სიმართლეს რომ ამბობ, ამის გულიზა გლანძღავენ საქართველოში, ნუ რასისა. კიდევ ერთხელ მე მჯერა რომ ყველაფერი არის შესაძლებელი. მე მჯერა რომ სიყვარული გამოიმარჯვებს. მე მჯერა რომ სიმართლე გამოიმარჯვებს. მე მჯერა რომ ჩვენ ერთად გადავიტანთ აი ამ საზღამს ვირუსს, აი დავიხალეთ რა ამ ვირუსით ცხოვრება. და შესაბამისად ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს ეხლა დღევანდელ დღეს, ვაქცინა არ გვაქვს, წამალი არ გვაქვს. ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს ეს არის პირბადე სამედიცინო. გვაქვს, გამოვიყენოთ ხალხო. მოკლედ, ჩემი სერვისი ყველასთვის ღია არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ის რასაც ამბობდი ჩემზე, ლანძღავდით, მაგინებდით, შეურაცხყოფას მაყენებდით და ასე შემდეგ, დავივიწყოთ ეს ყველაფერი, მე გივიწყებთ. არ არის პრობლემა. იმიტომ რომ ვიცი რომ თქვენ დასტრესილი ხართ, ყველანი განერვიულები ხართ, ვიცი აღზნებულები ხართ ყველაფერზე, ასე შემდეგ ხდება ხოლმე. ერთი რამე მე ვიცი რომ ყველაზე დიდი სიძლიერეა ადამიანს, შენ შეგიძლია ადამიანს აპატიო. ყველას პატიებ. ერთი გრამის, ერთი წვეთიც არ მაქვს თქვენზე, არც ბოღმა, არც ბრაზი. მართლა გეოვნებთ, გულახდებათ გეოვნებთ. არანაირი, აბსოლუტურად. ჩვენ ერთად უნდა ავაშენოთ ეს ქვეყანა. ხო ხედავთ რომ სახელმწიფო ჩამოშლის პროცესში არის. ანუ რაც ხდება გარედან, ეს კატასტროფა რაც ხდება, ხო? ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის პატარა რაღაც, რაც ჩვენ შეგვიძლია. სანამ ესენი პოლიტიკოსები დაალაგებენ ერთმანეთში და მოკლავენ, იჩხუბებენ, დალეწავენ, რა ვიცი, რას აკეთებენ, მაგრამ რომ უნდა დაალაგდნენ როდესღაც, არ ვიცი, ეს პროცესები არ მისმის მე, რაც არ ვიცი, არ ვიცი. აი, მაგალითად ბიო აკუმასე რაღაც ატომური ენერგია არ ვიცი. აი ეს პოლიტიკოსების ამბავი მართლა არ ვიცი. რაც ვიცი, იმას ვამბობ. მე მჯერა რომ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ეს საქმე. კიდევ ერთხელ, ერთი პატარა რამე რო ჩვენ ვებრძოლოთ ამ პანდემიას, ეს არის სამედიცინო პირბადე. მე მართლა მინდა რომ სწორად მოვიქცე და კარგი სამედიცინო პირბადეები იყოს საქართველოში.
ყველა შემომტანს. კიდევ ერთხელ, ღია არის ჩემი გული, ჩემი სული და უფასოდ გაგიკეთებ რეკლამას. ერთი თეთრი თქვენი არ მინდა. ოღონ გთხოვთ შემოიტანოთ კარგი ხარისხის პირბადეები. მე ჩემი სერვისი როგორც მე გახსოვთ, როცა ჩვენ ლაპარაკობდით, ჩვენ მაშინ ლაპარაკობდით დეკემბერში პირბადეების ხარისხი ფასის დაწევა. ფასი ხო დავწიეთ ლარ და 60-ს დავიწიე 14 თეთრამდე. მუშაობს, რაც ფაქტია და ამდენი ხანი ჩვენ შევენარჩუნეთ, რაც ძალიან მაგარი ამბავია ეს. ახლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და მე ხო თითოული ფარმა აქსელებს რეკლამას უკეთე, აი, კაი ბიჭები ხართ, კაი გოგოები ხართ, დიდი მადლობა. ხო, ხო, მე ხო რაც თქვი, შევასრულე. ზუსტად ასე შევასრულებ. გამომიზენ თქვენი ინფორმაცია დეტალური, თუ რამე ვერ გავერკვები, შეგეკითხებით, რომ ჩვენ იყო დარწმუნებული ორივე მხარეს, რომ ვინაიდან საქართველოში ლაბორატორია არ არსებობს, ნუ არ არსებობს ახლა რა არ არის. და ის საბუთები უფასოდ კონსულტაციას გაგიწევთ, გეტყვით რომ ეს პირბადე არის კარგი, ეს პირბადე არ არის კარგი იმ ინფორმაციის საფუძველზე, რაც თქვენ გაქვთ. და ვინაიდან სახელმწიფო თავის საქმეს ვერ ასრულებს, ნუ ფაქტია სახელმწიფო ვერ ასრულებს. ჩამოშლილია. პირბადეს კუთხე სხვა რაღაცებზე აღარ ვიზახ, მაგრამ პირბადეს კუთხე სახელმწიფო თავის საქმეს ვერ ასრულებს. როცა ეს ჩემ ეკელ ნავაკეთებს, სახელმწიფო ნავაკეთებს. და მე გავაკეთებ ლაივს თითოული თქვენი ანუ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აი ეს ამ ქსელ შემოიტანა, მოდი გავაკეთეთ უფრო სხვა კუთხით წავიდეთ. თქვენ შეიძლება იყოთ რამოდენიმე ქსელი იყოს, მაგრამ ყველაზე კარგი არის იქნება, რომ თქვენ ჩვენ ვილაპარაკოთ პროდუქტზე. მომეცით პროდუქტზე ინფორმაცია ამ პროდუქტის შესახებ, მე ვილაპარაკებ. და მე როგორ თქვენ მარკეტინგი, რა ვიცი, ამდენი მარკეტინგოლოგი ხარ, ამდენი ხალხი ხელფასი იღებს, ახლა მე უპასუხო მუშაობ და თქვენ ხო ხალხი ვისაც ფულს უხდით, ხო და ის ვის უხდით, ფულს ისე მეთქვა, აი ფხაკაძე, თქვა, აი ესე ფხაკაძის ნათქომი პირბადე. Всё. ხალხის დაწყნარდება, თქვენს დაწყნარდებით. არავის საწინააღმდეგო ეს არის. აქ არის ერთადერთი რას რო სწორი ინფორმაცია მივიდეს ადამიანამდე. მეტი არაფერზე არ მაქვს არც პრეტენზია არაფერი. რო სწორი საშუალება COVID საწინააღმდეგო მექანიზმი რომელიც არსებობს გამოვიყენოთ კარგად. ნუ გასაგები ახლა ძალიან ბევრი ბოღმიანია, გადარეულია, ვისაც ბიზნესი ჩაუვარდა. ნუ ახლა ბოდიშით ახლა ვიღაცა ფიქრობდა ფული შოვნა და ვერ შოვა ბოლო და გადარეულები არიან და მლანძღავენ, თათხავენ, მაგინებენ. ახლა მე რას ვეგებულა, აი გინება რა შვაშია საერთოდ ვეგებულობ. აი მე რამე საგინებელს ვამბობ? ვინმე შურაცყოფას ვაყენებ? როდესმე მივაყენე შურაცყოფა ვინმეს? მე ვამბობ სიმართლეს. სიმართლე თქვით და ვიცი რომ ზოგი სიმართლე მწარია, მაგრამ აი ეს უაპელაციოდ რაღაცა რაღაც და მე კიდე სისულელებს რო იცახეთ Facebook-ზე, რა ვიცი, როგორც აი ეს ტიპები რა მიცახარო, ქრისტიანი არ არის, მასონი არის, 50000 აიღო და ვაფშე ვინა აი რა ლექსიკონი არის? რა მიმართვა არის? სხვაზე რას ლაპარაკობ? ბერიჭი კიდე ჩემ ლოგინში ძრებიან, უყურებენ თეთრაული რაფერის ამაკ. რა ვიცი, ტუსიკის ფერის გაინტერესებს რაფერი მა? ყოველ დღე ვცვლი სხვადასხვა ფერის არის. ესეც გაინტერესებს, კი ბატონო, აგე საჯაროდ მომ. კიდე რა გაინტერესებს? აი ეს მიკურს რომ ჩვენ ლაპარაკობთ COVID-ზე და პირბადზე და ხალხი გადადის ჩემ პიროვნებას, ჩემ პიროვნული ვაფშე რა შუაშია. რაშო მე ვამბობ ის რაც არის სიმართლე ტექნიკური. დანარჩენი რა მნიშვნელობა აქვს? აი მაგაშია საქმე, რომ ჩვენ ადამიანს ვეკითხები, დიდი ცხვირი აქვს, ყავისფერი თვალები აქვს. აი რა შუაშია, ცხვირი და თვალები და ჩვენ ლაპარაკობთ პირბადეზე. აი ლოგიკას ვერ პოულობ. თქვენ თუ პოულობთ, მიხარით დამეხმარეთ, იმიტომ რომ რაღაცას ვერ გებულობ. მოგეთ კიდევ ერთხელ. ამ ყველა შემომტანებს კიდევ ერთხელ უფასო სერვისი, ფხაკაძე სერვისი უფასო, ვთავაზობ. უფასო სერვისი. ყველა შემომტანი, ვინც ახარ საქართველოში პირბადეების, უფასო სერვისი შედის. უნდა გამომიგზავნოთ ინფორმაცია თქვენ პირბადეების შესახებ და მე გავაკეთებ ლაივს თქვენ პირბადეების შესახებ. მოსახლეობა საუხსნი, როგორია თქვენი პირბადე, ნამდვილად კარგია თუ, ანუ აუხსნი მოსახლეობას, რომელი პირბადე არის, როგორი პირბადეა და მე როგორ თქვენ იმ თქვენ ქსელებში, Facebook-ებში შეგიძლიათ აიღოთ და ფხაკაძის ლაივი დადოთ თქვენ Facebook-ზე. აი ფხაკაძე ლაპარაკობს ჩვენს პირბადეზე. კი ბატონო, ამისი პრობლემაც არ მაქვს, რომ ეგ საკითხი იყოს მოგვარებული, რომ მე როგორც დამოუკიდებელი სამწუხაროდ, მაგრამ
ერთადერთი დამოუკიდებელი ადამიანი გახდა, რომელიც არა არცეთი პოლიტიკური პარტია ზემებული და არცეთი არანაირი ფინანსური ინტერესი არ მაქვს არავის. ან კიდევ ერთხელ რა, ყველა ნუ ძებნით, ყველა ნუ თხრით. ვერაფერს თხარეთ, ხარი ამოთხარეო და ვერაფერს ვერ მოძებნით. მე თქვენ თავაზობთ ამას უანგაროდ. იმიტომ რომ მე ვიცი რომ ერთადერთი რაც ჩვენ ქვეყანას გადაარჩენს, აი ამ გლობალურ პანდემიაში და ჩვენ დაიწყოთ ნორმალური ცხოვრება, ეს არის სამედიცინო პირბადე. ეს არის და ეს მორჩა. წერტილი. ოკეი? კიდევ ერთხელ. სიყვარული და ერთმანეთში დგომა გადაგვარჩენს. სხვა შანსი არ არის. უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. და ეს არის ჩემი პატარა წვლილი, რაც მე შემიძლია გავაკეთო. კი ბატონო, გინდათ კიდე, არ გინდათ მე გთავაზობ კიდევ ერთხელ, არც თქვენი ფული მინდა, არც თქვენი არაფერი არ მინდა, ოღონდ შევთანხმდეთ რომ მე არ ვიწყრო, თქვა ამ ფარმაქსელში არის, ანუ ეს უკვე ნამეტანი არის, ახლა არ გინდა ეს ამბავი. თქვენ გამომიგზავნეთ თქვენი პროდუქტზე და ამ თქვენ პროდუქტზე გავასაღოთ და მე ჩემს ლაივს თუ რაც გინდათ გააშეირეთ თქვენს Facebook-ზე, აი ფხაკაძე თქვა ესე თქვა. კი ბატონო, ეს მიღებულია. ასე გავაკეთოთ რა და ამდენ წვემდო ხალხი მართლა დაბნეული არის. ათასობით ადამიანი წეს და ბატონო რომელი არის? აი არ ვიცი რომელი არის, არ ვიცი და აი ეს საკითხი რომ მოვაგროთ და თქვენს მერე ღიაც უყურეთ თქვით რომ ამ აფთიაქებშია ესა გვაქვს ამ აფთიაქებს გამჭირვალობა საჭირო ყველაფერში და ვისწავლოთ ეს გამჭირვალობა. შეიძლება შეგვეშალოს. შეგვეშალოს, მაგრამ ხდება ხოლმე. მაგრამ მოგეძეს რაც შეეხება ამ პირბადების ბიზნესს. მოგეთ კიდევ ერთხელ დავწნადეთ, დამშვიდეთ GPS-ის და ფარბადეპოს, მაინც არ აქცდებათ, ბოდიშს გადახდა, მაინც მოგიწევთ. ხო და ჯობია დროზე გააკეთოთ და კიდევ ერთხელ თქვენ უკვე ხო ფინანსურად ხო გზნობთ, რომ უკვე თქვენ კარგავთ ძალიან ბერ თანხას, რას არ უნდა ილაპარაკოთ რა, რა ისინიც არ უნდა აკეთოთ, იცეთო თქვენ კარგავთ ფულს და რატო კარგავთ? ყოველი დღე კარგავთ ფულს, უკვე ერთი კვირა გავიდა, ხო? ერთ კვირაში, აპან გადახედეთ თქვენი გაყიდვები, შეადარეთ ერთი კვირის უკან რა იყო და ეხლა რაც არის. დაანებეთ ამ სიცოცხლეს თავი, გადაიხადეთ ბოდიში და დავიწყოთ ნორმალურად ცხოვრება. არ გვინდა ჩვენ არც უმები, არავის ინტერესი არ შედა, არც ბოიკოტი, არავის ინტერესი არ შედის რაღაც გაბრაზებები და რაღაცები. მაგრამ თუ ხარ დამნაშავე, თუ დაუშვი შეცდომა, უნდა აღიარო. და ამას ვერაცდებით. ეხლა რაც შეეხება ზოგადად, მოკლედ პირბადები მორჩი. ეხლა გადავიდეთ რა ხდება მსოფლიოში. მოკლედ მსოფლიოში ხდება ძალიან ბევრი საინტერესო რამე. დავიწყოთ COVID-თან დაკავშირებით. COVID-თან დაკავშირებით მე ვილაპარაკე უკვე დღეს, მოკლედ კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ძველი ვირუსი კვდება, ახალი ვირუსი მოდის, ანუ იგივე ვირუსი არის, მაგრამ აი ახალი შტამები, რომელიც ეს ბრიტანული შტამი, ბრაზილიური და სამხრეთ აფრიკული შტამი ძალიან ცუდად იქცევიან, აგრესიულები არიან, ვრცელდებიან ძალიან აქტიურად ქვეყნებში, სადაც ისინი არ იყვნენ ადრე. და პრაქტიკოდ ის ძველი ვირუსი თუ მიდის ქვევით, რა ძალიან კარგი ამბავია, მართლა სასიხარულო ამბავია და მე კი არ ხურმოდი, რომ ვირუსი მიდის, მე მიდის. მიკელთან მიდის. მოგეთ პირდაპირ გზით, მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი კარგად არის, იმიტომ რომ მოულოდნელად როგორც ხუთი თვის უკან თქვა, თვითონ ნულზე იყო და ყველა გახარებული იყო და მე ბახტა იფეთქა. მოგეთ ფრთხილად უნდა არ დაგვეწო, ძალიან კარგი ამიდები იყო, კი იყო თოვლი და რაღაცა, მაგრამ გათფა, ანუ ჩვენ მართლა არ ვიცით რა შუება ეს ვირუსი. რო ვიცოდეთ მაგასაჯობია, მაგრამ მართლა არ ვიცით, არავინ არ იცის. და ყველას აქვს თეორიები, რაღაც რაღაცები, აი ამან თქვა, აი იმან თქვა. მე გეუბნებით სიმართლეს, არავინ არაფერი არ იცის. ყველა ვიცით, რომ ეს ყველაფერი მიდის, ანუ ვირუსი ჩამოდის ქვევით. საქართველოში მეორე ტალღა დამთავრებული არის, მეორე ტალღა აღარ არის საქართველოში, ანუ პრაქტიკულად ჩამოდის ქვევით, ძალიან კარგი ამბავი არის. სიკტულების მაჩვენებელი სამწუხაროდ ორი კვირით დაგვიანები, სამი კვირით დაგვიანები კიდე მოყვება, ანუ ძალიან ცუდი ამბავია, რომ აი 19 15 ადამიანი, 10 ადამიანი ალბათ გვეყოლება გარდაცვლი. აი კიდე ერთი კვირა იმედი მაქვს, რომ უფრო კარგად მივხედავ ჩვენ პაციენტებს და ასე შემდეგ. Ну, აი ძალიან ცუდია მაგაზე საუბარი, ერთი ადამიანი სიკვდილეს, ეს საშინელება, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ნემნელა დაწყნდება. აი, რა ხდება ეს და აი ყინულის, აი ძალიან ძალიან პატარა ყინულია, ხო ეს და ის დინარეზე და იმ ყინულზე დავდივარ და თხილათ უნდა ვიყოთ. თხილათ უნდა ვიყოთ, რომ აი იმიტომ არის, იმიტომ ყვირი ვარ ამ სამედიცინო პირბადეებზე, რომ ეს არის საშველი. ვაქცინა საშველი არ არის. და გეტყვით ახლა რატო. ჩვენ თუ გვინდა რომ ვაქცინაციის პროგრამა იმუშაოს, რომ აი კონცეფცია ვაქცინაციის პროგრამა რა არის, რომ შენ
უნდა გაუკეთო მოსახლეობის 85% უნდა იყოს ვაქცინირებული. ანუ ყველა თუ არის ვაქცინირებული, მაშინ ვირუს არ ასაშოლება ვიღასას დაეჭახოს. თუ შენ ვერ ახორციელებ ვაქცინაციის 85%-ს, ეს ვაქცინის პროგრამა არის ჩაბარნილი. მეორე მომენტი არის, ფაქტი არის. ვინც არის ვაქცინირებული, ან ვინც გადაიტანა COVID, ჩვენს რო 5 თვის შემდეგ ადამიანში ხელახლა შეიძლება დაინფიცირდეს, ხო? ანუ ეს უკვე ვიცით, რაც შეეხება ვინც ავად იყო 5 თვის მერე შეიძლება ხელახლა გახდეს ავად, ნუ ეს უკვე ვიცით, დამტკიცებულია. რაც შეეხება ვაქცინასთან დაკავშირებით, მეცნიერულად ეს კიდე მე მაგას ვამბობდი, როდის თქვი მაგივე, მე მგონი ოქტომბერს, დეკემბერში თქვი ეს ხათაშურის არის ვიდეოებში ნახეთ მე დეკემბერში თქვი რომ კვლევები იყო ჩატარებული ზუსტად mRNA ვაქცინების ჯგუფში, ანუ ეს არის Pfizer-ის და Moderna-ს ტიპის ვაქცინებში, რომ ისინი არიან, თქვათ, 5 თვე აქვს ვალიდულობა, ანუ 5 თვე ადამიანს ისაც და 5 თვის მერე დაცვის მექანიზმი არ აქვს. მაგრამ ჩვენ უნდა დავილოთ ის რაც ხდება ისრაელში, ისრაელი აკეთებს უდიდეს საქმეს, პრაქტიკულად გვაძლევს, ანუ კლინიკური კვლევა ტარდება ახლა ისრაელში, ექსპერიმენტი არის, სამ დიდი სამეცნიერო ყველაზე დიდი სამეცნიერო ექსპერიმენტი მსოფლიოში. სას ერთ ქვეყანაში ხდება, აი მთელ ქვეყნის მასშტაბით ხდება თელი ინფორმაციის შეგროვება და უყურებენ ვის რა, როგორ, რაფერ იქნება და ანუ პრაქტიკულად ჩვენ 5 თვეში, ანუ თებერვალში დაიწყა, იანვარში დაიწყეს ვაქცინაცია, ანუ 28 დღის შემდეგ არის ადამიანების იმუნიტეტი მუშაობდა, მაგრამ არ დაგვაწოს რომ თებერვლის ბოლომდე კიდე ყველა არ არის ვაქცინირებული, ნახოთ თითქმის ნახევარი მოსახლეობა ვაქცინირებული არის. ნუ ამბავი არის რომ ალბათ მარტის, ფებრუარი-მარტი, მარტის ბოლოსათვის უკვე იქნება ვაქცინირებული მთელი მოსახლეობა, იმედი არის და ახლა შეხედეთ. ჩვენ შედეგს რეალურად დავინახოთ 5 თვის შემდეგ. ანუ თუ ადამიანი იყო ვაქცინირებული სიტყვაზე ვამბობ, თქვათ იანვარში 28 დღე, ანუ თებერვალი, თებერვლიდან 5 თვე. თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი, ივნისი, ან დახოთ ივლისის თვეში, ივლისი, აგვისტოში ჩვენ დავინახოთ შედეგს. ჩვენ მართლა ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ისრაელის სახელმწიფოს, რაც ის აკეთებს. ეს არის ენით აუღწერელი. ბევრი თქვენ ახლა ვერც გებულოთ ახლა მე შეიძლება რასაც ვაპარაკო ნორმალური ამბავი, მაგრამ ისრაელი მთავრობა გააკეთა ის, რაც ვერცეთმა მთავრობა ვერ გააკეთა. ნუ შეიძლება ძალიან ბევრი ფული გადაიხადა, 3-ჯერ 4-ჯერ უფრო მეტი გადაიხადეს იმ ვაქცინაში, მოდი აქედან დავიწყოთ. მერე მთელი ესა დიდი კლინიკური კვლევა, ვინც ხარ ექიმები ხართ, ხდება, ანუ ხდება ქვეყნის მასშტაბით კლინიკური კვლევა, ანუ მთელი მოსახლეობა იქნება ვაქცინირებული. ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ არიან, ყველაფერს უყურებენ, ყველა პატარა ალერგიის ყველაფერს უყურებენ, ძალიან დეტალურად და ჩვენ გვექნება ის მონაცემები, რომელიც ჩვენ მე მიზახი ჩვენ სოფლიოსთვის ესეთი ინფორმაცია დაჭირდებოდა 2-3 წელი წადი, რომ ჩვენ მიგვეღო ეს ინფორმაცია და ისრაელი ახლა აკეთებს იმას, რომ ჩვენ ეს ინფორმაცია გვექნება 5 თვეში. ანუ ის 2 წელი წადი რაც უნდა კეთდებოდეს, ისრაელი აკეთებს მაგას, ანუ ჩვენ ეზელის შედეგად ჩვენ ეს გვექნება ინფორმაცია 5x თვეში. ეს არის, არც მე ფიქრობ, რომ ჩვენ დიდი მადლობა უნდა უთხრათ ისრაელის მთავრობას და თითოეული ისრაელის მოქალაქეს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ადამიანები თავის თავზე თელი ქვეყანა აკეთებს. ეს არის არ ვიცი ისეთი თავგანწირვა არის დიდი, ბევრი თქვენგან კიდევ ვერ ხვდებით, რასაც აკეთებს ისრაელის მთავრობა მთელი მსოფლიოსათვის. დიახ. ახლა რა ვიცი, ახლა სისულეს ახ ძალიან ნულაპარაკობთ. ჯეცის ქართველებისათვის ებრაელი ერი არის ერთ-ერთი უახლოსი ერი, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ძალიან ბევრი გვაერთიანებს და რა ვიცი, ებრაელები არიან ჩვენი, რა ვიცი, მე იმდენი ებრაელი მეგობარი მყავს, რომ აი მართლა თუ მე ებრაელი თუ არის შენი მეგობარი, აი სიკტულამდე შენი მეგობარია და გადაყვება ყველანაირად. რაც მე ასეთი გამოსული, მე არც ერთი ებრაელი მეგობარი არ მყავდა, რომ რაღაც პრობლემების შემეკთან ან რაღაც პირიქით. ყველაზე კარგი მეგობარი მსყავდა ქართული ებრაელები. და ეს ფაქტი არის რა. და რა ვიცი, ვინც ყავთ მეგობრები ებრაელები, თქვენ იცით რას ამბობ და აი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, იმიტომ ძალიან ბევრი ჩემი თანაკლასელი, ჩემი ყოფილი მეზობელი ქუთაისიდან, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი არიან ისრაელში და მართლა თავს ვიხრე, რასაც ისინი აკეთებენ, ეს უდიდესი საქმე. და ვაიდა ის ვაქცინაციის პროგრამაც უნდა წავიდეს, ხო? ანუ შანსი არის, რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა არის. მაგრამ გადაწყვეტეს და გააკეთეს. ეს არის სახელმწიფო, რა, აი ჩვენ ვაკეთებ და აკეთებენ. და ყველა ერთად გაერთიანებული და ვაკეთებ. ეს არის სახელმწიფო. როდის იქნება საქართველო, აი როგორც ისრაელი. მე მინდა რომ საქართველო იყოს როგორც აი ისრაელი. აი სა ჩემი ოცნება რომ დღესღაც ჩვენ იქნებით ისეთივე სახელმწიფო როგორც ყველა მტერი ყავს ისრაელს, ყველგან აყავს ყველა, ყველა იმტერება, მაგრამ გადარჩა და არიან ძლიერად. აი ჩვენც თითქმის ეს სიტუაციაში ვართ.
უნდა ვისწავლოთ და მე ვიცი რომ ჩვენ ძალიან ბევრი მეგობრები ყავს ისრაელში და ჩვენ ისრაელთან უნდა იყოთ როგორც აი ძმები და ყველა უფრო ღრმა ურთიერთობები უნდა ქონდეს და მე თავიდან მე ვსვამოდი ჩვენი პრეზიდენტი რო იყო წასული ბრუსელში კი კარგი ეს ბრუსელი თავის საქმეს გააკეთებს რა თქმა უნდა ჩვენ უნდა წავიდეთ იმ მეგობრებთან რომელს ჩვენ მართლა ყავს ჩვენ ახლა უნდა ვიყოთ ისრაელში უნდა იყოთ თელავივში უნდა იყოს იერუსალიმში და აი იქ უნდა ვთხოვოთ მეგობრებს რომ გვიშველეთ და გვეხმარეთ მე დარწმუნებული ვარ მაგის მაგას ისამე და აი ვისაც გინდათ ისე გაიდეთ ძალიან ერთხოთ რა ჩემ პოსტში თუ სადმე დაწეთ ებრაელებს რაღაც ცუც დაგბლოკავთ იმ ცუთასვე არც იფიქროთ ამაზე იმიტომ რომ მე პირადად გიორგი ფხაკაძე ძალიან მადლიერი ვარ ისრაელის სახელმწიფოს მიერ და თითოეული ებრაელი რომელიც არის ისრაელში მართლა ყველგან არის კარგი და ცუდი ყველგან არის კარგი მაგრამ ეს არის ჩვენი ძმები არიან იქ და ჩვენი ძმები მე ვიცი რომ ჩვენ რომ მოვთხოვოთ ჩვენ რომ ვთხოვოთ ისინი ყოველთვის იყვნენ და იქნებიან ჩვენს გვერდზე მაგრამ ხომ უნდა მოვთხოვო ხომ და მიხოდო უთხარ ძმაო დამეხმარა მაგრამ არ ამდარბიდის ახლა იმელი თუ გაუგზავნ ეგრი არ არის რა ეგრია რა შეეხება ზოგადად ვაქცინთან დაკავშირებით მოკლედ ეს ძველი ვირუსი მიდის ქვევი და მართლა ხალხო აი ვინც ტაძაში დადიხართ არ ვიცი აი არავინ არ იცის რა ხდება მაგრამ რა ვიცი დავანთო სათანადო და გაუშვათ ეს ლოცვები თუ არსებობს რამე აი ვეთო რომ მეცნიერებაში არ ჯდება მეცნიერებაში მაგრამ ვირუსი მიდის ქვევით ძველი ვირუსზე მაქვს საუბარი რომელიც საქართველოს ძირთადად არის ძველი ვირუსი მაგრამ ახალი ვირუსი ძალიან ცუდი არის ეს აი ზედა ბრიტანული, იმიტომ რომ ჩვენ ევროპის გამას ბრიტანული წამოვიდა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ბრიტანული ვირუსი არ შემოვიდეს ქვეყანაში. ყველაფერი შესაძლებელია, კარანტინი უყოს გამკაცრებული 14 დღიანი კარანტინი, ვის ჩამოდის საზოგადოებრივ-პოლიტიკური და არ აქვს შრომა რომელი ქვეყნიდან, მართლა გეუბნები, 14 დღე უნდა ჩავკეტოთ, იმიტომ რომ თუ ეს ვირუსი შემოვიდა, ევროპა ვერ უკლავდება და ახლა საქართველოს გამოკლავდება, კარგით ახლა არ გვინდა ზღაპრები, რომ მაგარი ჯანდაცო გაქვს და ასე შემდეგ. ეს ზღაპრები, აგერ ბავშვებს მოუყვებით იმიტომ რომ ძილის წინ აღას რომ ზღაპრს რომ უყვებ, მაგრამ რეალურად ჩვენ ჯანდაცო მაგას ვერ გაუძლებს. თან ჩვენ ჯანდაცო დაიღალა, გადაიღალა, გადაიჭურდა. აი მე იმედი მაქვს, რომ ამას გონზე მოვალ და დავალაგოთ. რაც შეეხება ვაქცინაციის პროგრამას, ნუ გეგმა, კიდევ ერთხელ საინტერესო გეგმა არის, აი როგორც კომუნიზმისგან მივდიო, მაგრამ კონკრეტიკა ნამდვილად არ არის იმ გეგმაში, ვინ როგორ არის პასუხისგებელი. ვინაა ჯანდაცვაში ვერ აღვნახთ პასუხისგებელი და მაგრამ პირბადების ხარისხი ვერ დაალაგეს ეს ტიპები და ვაქცინაციის პროგრამას დაალაგებ. კარგით რა. მეც სამხედროებს, სამხედროებს უფრო მიხედავენ, აგერ ჩვენი ბიჭები ერახში ნა რაღაცებს აკეთებენ და აკეთებდნენ და ავღანეში ნა რაღაცას აკეთებენ, დარწმუნებული ვაქცინაციის პროგრამას კაცურად დაალაგებ. და ისე დაალაგებენ, რომ არავის არაფერს სალაპარაკო არ ექნება. და ერთადერთი რაც ჩვენ ვიცით, რომ სამხედროები მართლა არიან აპოლიტიკურები. აი რაც მართალია, მართალია და აჰა გამოსავალი. რა შეეხება ვაქცინასთან დაკავშირებით, ბევრი თქვენ შეკითხვა გაქვთ. ვაქცინასთან დაკავშირებით, ნუ ჯერ ეს საუკეთესო ვაქცინა ჯერობს სოფლიოში არის ფაიზერი, რაც მართალია, მართალია. მოდერნას რაღაც პრობლემები არის. ახლა დეტალებზე ახლა თქვენ რაში გაინტერესებს, საქართველოს მოდერნას ვაქცინა არ ჩამოვატარეთ, დაწნადით, დამშვიდით. ეს მე ვიზახი რა საქართველოს ახლა სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ბევრი თქვენთანგან იმწერთ, აი საბერძნეთში, იტალიაში, იქ არის საბერძნეთის ჯანდაცვის სამინისტრო, იტალიაში არის იტალიისა და ინგეთ მიკეთხო, მე რა შვაში რა, მე თავი დამანებე, ძალიან მეთქო. იტალიაში ცხოვრობ, იტალიის ცხოვრება უნდა მოხედა ხა ფხაკაძე ხა რა შვაში, მე უყურებ საქართველოს, სხვა ქვეყნები არ მაინტერესებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ბოდიში ვიხდით, მაგრამ ადგილობრივ კანონმდებლობას მიხედეთ. იქ ცხოვრობთ, იმ კანონმდებლობას უნდა მოგწონთ, არ მოგწონთ, იმ კანონმდებლობას უნდა აყვეთ. და რაც შეეხება საქართველოს, ნუ ჯერ ეს ჩვენ გვაქვს ეს ჩვენ გვაქვს ორი ტიპის ასტრაზენეკას ვაქცინა, ნუ ასე ამბობენ. ერთი არის, ანუ რა ხდება, ასტრაზენეკას აქვს ორი ვაქცინა, ერთი არის ამ ჯანსოფლი ორგანიზაცია დამტკიცა, ეს არის კორეაში დამზადებული და ერთი დამზადებული ინდოეთში. ცოტა განსხვავებულები არიანო, რა ვიცი, ასე ამბობენ. მე არ მინახია. არ მიხმოსია ასე შენ ასე მაგრამ ცალკე ლიცენზია მიწეს რომ იცოდეთ კი არის ასტაზანეკა მაგრამ ცოტა განსხვავებული და ჩვენ უნდა დაველოდოთ როდის ჩამოვა საქართველოში და ამ ორ ვაქცინას დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ფაიზერი არის ძალიან ეფექტური რაც მართალია უკვე ვიცით რომ 92% ან პრაქტიკულად ეფექტურია რა სიკვდილობაც არ არის ვირუსისგან იცავს და ასე შემდეგ, მაგრამ საქართველოს სამწუხაროდ ფაიზერს
ну расас მიიღებს ძალიან დაბალი დოზები იქნება და ძირითადად ჩვენ მივიღებთ ისეთ ვაქცინებს რასაც ყველა აფრიკის და აზიის ქვეყნები ну ღარიბი ქვეყნები რას იღებენ ეს არის ძირითადად აი ეს ასტაზენეკას ვაქცინა რომელიც არის ოქსფორდის ვაქცინა ეგრეთ წოდებული ინდოეთში და კორეაში დამზადებული რა შეხება ამ ვაქცინასთან დაკავშირებით ეს ვაქცინები კი კარგია მე არ ვიცახი რომ ცუდი არის მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გვახსოვდეს აი სიმართლეს ვამბობ და ახლა ამაზე დამესება ხალხი კარგად მოსმინე რასაც ვამბობ. არც ერთი ვაქცინა დედამიწაზე არ არის საბოლოო დამტკიცებული. თქვენ ხვდებით რასაც ვამბობ? ანუ ეს მოსმინე რასაც ამბობენ, იქ გეუნებიან, რომ ეს არის დროებითი თანხმობის უფლება. რომელიც ეხება გადაუდებელი სიტუაციის დროს უნდა გამოვიღო. გასაგებია ხო? ამ ეს წინადადება მგონი მიხვდით. ახლა დროებით ნიშნავს რომ კი კარგია, მაგრამ 100%-იანი ჩვენ არ ვიცით რაღაც ახალ დეტალები გვინდა. რაც ვიცით რომ არის უსაფრთხო, ეს ვიცით, იმიტომ ჩანდელის სოფლიო ორგანიზაციას ხანა ეს არ მიცებდა და ვიცით რომ კარგი ხარისხის არის, კი ბატონო ესეც ვიცით. ეფექტურობა რა შეეხება? ეფექტურობაზე ჯერ ბოლომდე ეფექტურობა რა ზის რო თქვა Pfizer-ის ვაქცინას 100 კაც რო გაუკეთებ ვაქცინას, აი 100 კაცი გაუკეთებ ვაქცინა, 92 ადამიანს, მაგალითად, ვირუსი რო დაგეტაკოს, 92 ადამიანს აღარ დაემართება კორონა, იმიტომ დაცულები არიან, მაგრამ 8 ადამიანს მაინც დაემართება. ახლა გადავიდეთ სეზონური გრიპი. თქვენ ალბათ გაიგეთ სეზონური გრიპის ვაქცინები, გაიგეთ ხო და ძალიან მეც მაგალითად ვიკეთებ და ძალიან ბევრი ადამიანი იკეთებს საქართველოში, ხო? რო მიცოდეთ, სეზონური გრიპის ვაქცინა მუშო ეფექტურობა არის 45%. ანუ რას ნიშნავს? 100 ადამიანი რო გაიკეთებს ვაქცინას გრიპის აწინააღმდეგოს, 45 ადამიანი არის დაცული. მაგრამ 45 ადამიანს შეიძლება დაემართოს გრიპი. გასაგებია, ანუ მეტი მარტივად როგორ უნდა გესნათ, ხო? როცა ის ჩვენ ლაპარაკობ ასტაზენეკა ეგრეთ წოდებული ოქსფორდის ვაქცინა, ნუ იმის ჯელობები მიმდინარეობს, რაღაც 1000 რაღაცებს ლაპარაკობენ, ამაზე არ მას. აქ საუბარი არის დაახლოებით 50, ნუ ზახიან 62%, ნუ რაღაცა თამაშობენ ციფრებით. ნუ ჩემი მოსაზრებით შეიძლება მე ვწდები და მე მინდა რომ ვწდებოდი, მაგრამ არის დაახლოებით 50%. ანუ გრიპის ვაქცინაზე ოდნა უფრო უკეთესია. ანუ ჩვენ ვლაპარაკობთ 50% ეფექტურობა, ანუ 100 კაცი გაიკეთებს, ანუ 60%. კაი, თქვა პოზიტივები მიყო და ყველაფერი კარგად არის. ანუ 100 კაცი რო გაიკეთებს ვაქცინას ასტრაზენეკას, აი ეს ოქსფორდის ვაქცინა რომ უნდა შემოიტო მერე საქართველოში, 60% ადამიანი იქნება დაცული, 60, ანუ 60 ადამიანი იქნება არ დაიმართება, მაგრამ 40 ადამიანს დაიმართება, შეიძლება დაიმართოს კოვიდი. აი ეს მარტივად მინდა აგესო თუ რას ნიშნავს ეფექტურობა. მაგრამ აქვე უნდა დავამატოთ, თუ საქართველოში შემოვიდა სამხრეთ აფრიკის ვირუსი ძალიან საშიში არის ასტრაზენეკას ეფექტურობა არის მარტო 20%. ანუ ნიშნავს რომ ჩვენ რო 100 კაცი რო გაიკეთოს ვაქცინა და აი ეს 100 კაცი არის ინფიცირებული თქვა სამხრეთ აფრიკის უკასალ თუ სამხრეთ აფრიკის ვირუსი დატრიალდა საქართველოში ხო აი სამხრეთ აფრიკა ჩამოვიდა ჩვენთან და ცეკვავთ იმას აფრიკულ ცეკვებს ხო ანუ კოვიდი შემოვიდა საქართველოში და ჩვენ ასტრაზენეკით ვართ აცრილები ეს ნიშნავს იმას რომ 20 ადამიანი იქნება დაცული მაგრამ 80 ადამიანი არ იქნება დაცული მარტივად ლაპარაკობ რამე ხო რბილად ლაპარაკობ და გასაგებად ხო ანუ ეს ნიშნავს იმას რომ ის ვირუსი რომელიც ეხლა დადის საქართველოში ასტრაზენეკა დაიცავს 60% მოსახლეობას, ანუ 100 კაცს და 60, მაგრამ ღმერთმა დაგვიფაროს და ეს იმპორტირებული სამხრეთ აფრიკის ვირუსი რო შემოვიდე საქართველოში, მარტო 20% იქნება დაცული. იმიტომ ვამბობ, რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ყველა ვინ შემოდის საქართველოში. ორკვირიანი каранტინი ბოდიში, ორკვირიანი каранტინი ჩაკეტეთ, რომ ეს ვირუსი არ შემოვიდეს ჩვენთან ეს ერთი და მეორე, რომ ვიყოთ რა შეიძლება დაცულები და სამედიცინო პირბადე გამოვიყენოთ. აი ეს არის ძალიან მარტივად, მინდა დაგიხსნათ, რატო წუხვარ, რატო ნერვიულობ და რატო ყვირი ვარ ამ პირბადეზე.
მიხვდით რაზე, აი კიდე რა ენაზე ვილაპარაკო, არ ვიცი. აი ყველაზე ბედურობა რა არის, ის რომ შენ რო იცი რომ საფრთხე მოდის. აი იცი რომ აი ეს როგორ არის, აი წამოგიდე ციხე არის, ციხე სიმაგრე არის, შენ გახარ კოშკზე. და უყურებ მტერი მოდის. მტერი მოდის და უყურებ რომ აი მოდის მტერი. და როგორ მოდის ორივე მხარეს მოდის. ერთი არის ეს ჩინური ვირუსი. ანუ ჩინური კოვიდი რომელიც ჩვენ ისეთ უხანის არა. მეორე არის იცი აგე იქიდან მოდიან ბრიტანული ვირუსი. იქიდან მოდიან აფრიკელები და მე ვარ კოშკზე. და ზარს ყვირი ვარ ხალხო, მოდიან ხალხო, მოდიან. და თქვენ ხარ ციხეში, ციხეში მოდი და აუ ამან გააწყალა გული, რა გაყვირებს, გაჩერდი დაგუაძინე რა ძმაო. აი ეს ნი შეგზელა მაგ საქართველოსში, თუ ყვირი ვარ, ყვირი, აი მე ვარ იმ კოშკზე და ყვირი ვარ ხალხო, მოდის. ხალხო მოდის. და თქვენ ხარ ციხეში, ჩვენ ისეთი მაგარი კედლები გვაქვს, კარგი რა, რა, რა გაყვირე დაწყე დაიძინე რა. აგი კეიფი გვაქვს. მედი აი სხვანაირ ანალოგი როგორ უნდა აგიხსნათ? აი ესე დღეში ვართ. წესი და რიგით ამ ჩვენ ციხე სიმაგრე საქართველოს აქვს ბევრი კოშკები და ყველა კოშკი უნდა იყვიროს, ყველა, მაგრამ მე შეგზემა რომ მარტო დგავარ ამ კოშკზე, ყვირი ვარ და ყვირი ვარ და მე რომ ყვირი ვარ და დანარჩენები არ ყვირია. ან ისე ყვირიან რა, ეს ამერდუ პროჩიმ რა. და ესეთი შეგზემა მომა რომ ეს ხალხი რატო არ ყვირის? ვინც უნდა იყოს ეს მე რა შუაში ვარ, მე ვარ ერთი ადამიანი, მე ვარ საფრანგეთში და მაღალი კოშკია და ესენი ვინც ახლოს არიან ვერ უყურებენ და გეუბნები რომ ხალხო ცუდად არის საქმე. ჩემი კოშკი მაღალია და სიმაღლიდან უფრო შორს ვიყურები. ნუ გასაგებია საქართველოში ხა შეიძლება შენი კოშკი არ არის ესეთი მაღალი და ჯერ კიდე ვერ ხედავ რომ აი იქეთ არის, მე გეუბნები რომ ხედავ ხალხო და შენს ხო უყურებ რომ კვამლი მოდის, მტვერი მოდის. ნახე მტერი შემოდის. მაინც არაფერი არ ეს და მლანძღავე, მთათხავე, ნაგავს, მასხავე და რაღაც რაღაცები. ნუ აი არაუშავს ავიტან, არ არის პრობლემა, მაგრამ თავარი ეს რომ ერთი ადამიანი სიცოცხლე რომ გადარჩეს, ეს არის ჩემთვის თავარი. თქვენ ლანძღობს ავიტან, არ არის პრობლემა, რანაირი არ არის. გთხოვთ, გაუფრთხილდეთ თქვენ თავს. კიდევ ერთხელ აგიხსენით, რაც შეეხება გლობალურად რაც ხდება, ცუდად არის საქმე. ზოგადად, ანუ კარგი და ცუდი ამბები გვაქვს, მაგრამ მთელი უბედურობა არის რომ ის ძველი მტერი რომელიც გვაქვს უხანიდან წამოსული ეს ვირუსის შტამი რომელიც არის, ანუ ვარდება, კი ბატონო, ვარდება საქართველოში, ძალიან ვარდება 300 კაცი, ბიჭო, რაღაფერი არა. ანუ მომივიდა თქვენი თქვენ ძალიან კარგი ამბავია, მაგრამ რო არის ეს 300 კაცი, ბიჭო, გააკეთე ეს ტესტირებები, გააკეთე კლასტერებს დაუბრუნდეთ, რომ ნახოთ ვინ სად რომელი კლასტერში არის, რომ შევაკავოთ, შევაკავოთ, ჩავკეტოთ, საზღვრები ფრთხილად უნდა იყოს, როგორ შევთავაზე რომ სომხეთიდან აზერბაიჯანიდან თურქეთიდან რუსეთიდან რომ ეს ტრასები იყოს კონტროლირებადი, წითელი ხაზები რატო არაკეთებენ? ამას აი მომკალი ვერ გავიგე. რა საერთაშორისო ვალდებულებები, რა შუაში საერთაშორისო ვალდებულებები? ინფიცირებული ადამიანი შემოდის, წამოდგინე ინფიცირებული ადამიანი შემოდის, მოდი, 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 მოდი ვიქეიფოთო. აი მომკალი და ვერ გავიგე. აი ყვირი ვარ, წივი ვარ და როგორ აი მარტო კაცი ვდგავარ და ვიზახე და კიდე იქეთ მლანძღავენ კაცო წადი გვეძინება აგურ კეიფობთ და რას გუშლი ხელს აგერ დოლგარმონი გვაქვს ჩართულია და შენ კიდე ზარს ყერა ტახში არ შედიხარ, ანუ იქ დოლგარმონი მიდის და კეიფი და მე ზარს ყვირი ვარ და აი ჩემი ზარი უშლით ხელს და იმის მაგიროთ რომ ყურადღებით მოუსმინე პირიქით მლანძღავე ჩაიგდე ენა აგერ მუსიკა გვაქვს და კეიფი გვაქვს და ნუ გუშლი ხელს აი ეს საქართველოს კიდევ ერთხელ მე ვიყავი პირველი და სხვადასხვა ჩემი რეკომენდაციები გაჭრა, მოდი, მოდი პირადად ვთქვა, ყველა იყო წინააღმდეგ იმ, მაგრამ თქვა ხახო ჩაკეტეთ ქვეყანა. და მე სწორი ვიყავი მაშინ და ეხლაც ვარ სწორი, იმიტომ რომ როცა შენ კეტავ ქვეყანა, შენ შეამცირდი და სხვადასხვა ნოემბერში იყო საშინელება და დაგავიწყოთ, ხო, ძალიან მოკლე ესენი გვაქვს. ყველას დავიწყოთ რომ პირბადეები ღირდა ლარი და 60 დაგავიწყოთ, ხო? რომ პირბადეები გახდა 14 თეთრამდე ჩავუწიეთ. დაგავიწყოთ, ხო? აი ყველა უნდა შეგახსენოთ რაღაც რაღაცეები. დაგავიწყოთ რომ ჩაკეტვა არ უნდა და ქვეყნის ნოემბერში არ უნდა და დიახ დიახ აი ვინც იყო შეხვედრებზე გაიხსენეთ თქვენი მოსაზრებები და მე რაც ვილაპარაკე თქვენსაც ლაპარაკო და მე როგორ შეცვალეთ იქ ყველაფერი მოდით არ გვინდა და ახლა ეს რაღაცები ფსევდო პატრიოტიზმი და ასე შემდეგ ფაქტი არის რომ ქვეყანა იყო მისახეთ ვერ გავაკეთეთ ბევრი რაღაცები ხარისხი საერთოდ პირბადების ხარისხი ვაფშე ვინ ლაპარაკობდა საქართველოსში დოლბანდი ქონდა ჩამოტანილი ესეც მოვაგვარეთ ევროპა ეხა დაიწყო ლაპარაკი სამეცნიერო პირბადეების მე ვლაპარაკოთ მაგას 6 თვის უკან ხალხო სამეცნიერო პირბადეები გინდა აუცილებლად ხო გავაკეთეთ თქვენ ერთად გავაკეთეთ ეს ყველაფერი და კიდე ბევრი სხვა სხვა პატარა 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 ჩინური ვაქცინის შემოტანა რომ დაგავიწყდა უკვე დაგავიწყდა ხო რო ავტე ხეწები კივილი და
ჩინური ვაქცინა რო არ შემოვიდა საქართველოში, ვიმე მადლობა მითხრა, გამლაწეს, გამთათხეს რაღაცე. მოდი ახლა ყველაფერი უნდა ვატყობ, რომ მე რო არ ვაბობ, ანუ ხალხს გონეს ყველაფერი არაფერი თავისით არ არის. არაფერი თავისით არ არის, ძალიან გთხოვთ რა. სამედიცინო ელექტრონული ბარათზე რო დაიწყე ლაპარაკი და რაღაც დაიწყო ახლა სამინისტრო რაღაცას აკეთებენ. ვეონები გააკეთნენ, მაინც რაღაცას აკეთებენ. ბოდი მაგ იყო სამინისტროს გასაკეთებ, მე გიორგი ფხაკაძე მაგას ვერ გავაკეთებ, მაგრამ მაინც მოძრაობა დაიწყო, რაღაცა კეთდება. Ну, ნახოთ ახლა დაველოდოთ რაღაცები წამოაწე და კიდე ბევრი პატარა რაღაცები გავაკეთეთ თქვენთან ერთად, რომ შევაწუხოთ ხალხს, რომ თქო ასე არ შეიძლება, ასე არ შეიძლება და კეთდება რაღაცები. აი, სიტყვის ძალა რა არის? მაინც იმ კოშზე რო ვზივრა და ვრეკა, ну, ვიღაცამდე მაინც მიდის. სკოლებში რო ვიზახოთ, არ შეიძლება. გახსოვთ, რომ არანაირი დისტანცია არ უნდა გაკეთება სკოლებში. დაგავიწყდათ, რომ ბავშვების არანაირი პირბადეები არ უნდა. დაგავიწყდეთ ეს ყველაფერი. მე რო ავტეხე წევრი კი, რომ ბავშვის პირბადეები უიმე ხო? და მე მოგვიანთქოს, რომ ხო, მეხუთე კლასელები ზევით ჭირდება პირბადეები. ეს დაგავიწყდათ? მე რო არ მეყვირა, ხო არავინ არ ლაპარაკობდა მაგას. მე ვიყავი ყველაზე ხმამაღათო და მე ახალს გეუბნები, რომ 5 წლიდან უნდა იყოს პირბადე სავალდებულო. შეშად ინგლისური რო არიცენ ალბათ 5 წელს მაგა წაიგდო 5 კლასი და იმიტომ გააკეთეს სკოლებში მე 5 კლასიდან ნუ არის. ვამბობდი 2 მეტრიანი დისტანცია საფრანგეთში ეხლა მიიღეს რეგულაციები ახალი განათლების სამინისტრო 2 მეტრიანი დისტანცია რომ მეტრიანი დისტანცია არ იმუშავა. მეტრიანი დისტანცია ქონდა სხვადასხვა ბავშვებში და მიიღეს გადაწყვეტილება როდის უთხარი სანამ გახსნა სკოლას ხალხო გააკეთეთ 2 მეტრიანი დისტანცია. გადაანაწილეთ რომ ბავშვები არ გამოვიდნენ კლასებიდან რომ შესვენებაში ბავშვები არ ერბინონ, უნდა იყონ თავის კლასში, უნდა იქ მოდიან სასწავლებლად და არა სარბინად. ინგისმეს, მაინც თავისებურ ხო ჭკვიანები არიან, რა ვიცი, განათლების სამინისტრო ესეთი ჭკვიანურ გაიდლენებს აკეთებ, ჭკვიდან შეიშლები რა. და ასე შემდეგ და ნუ მაინც რაღაცა გაკეთე, მაინც 1 მეტრიანი დისტანცია გააკეთე უ დისტანციოს. მადლობა ხმას, მაგრამ რაღაცა გაკეთა. მეხუთე კლასიდან პირბადეები არის. კიდო кай, მადლობა. სამეცნო პირბადეები კი ბატონო, ანუ რაღაცები გაკეთა რა, ძალიან კარგი არის, მაგრამ უფრო ბევრს გაკეთება შეიძლება და დიახ, ეს არის გიორგი ფხაკაძის გაკეთება. ახლა ვერავინ მაგას ვერ დაიბრალებს, ბოდიში ვიხთი, ყველა თქვენ დაგესაგოს, რომ გონიათ რომ თქვენი გაკეთებული საქმეა, არა, ეს არის ჩემი გაკეთებული. დიახ, დიახ, გიორგი ფხაკაძის პირბადეები მოგწონთ, არ მოგწონთ, ეს თემა ჩემი არის. და ეს არის გაკეთებული უანგაროდ. არაფერი არ მინდა არავისგან არაფერი. კიდევ ერთხელ ვამბობ. არც ფული მინდა თქვენი, არც არაფერი არ მინდა, არც პოლიტიკური მინდა არაფერი. ბავშვები გადაარჩინა და რა გჭირთ ვერ გავიგე. ისეთი შეგზნება ვითომ ტრები არის შემოსული შიგნა და შიგნა მანდა მას უნდა რომ ბავშვები და ხალხი ამოხოს თავი სამონტყოფოებში. და ბოლოს ძალიან ცუდი ამბავი კიდევ ერთხელ. მე ვიყავი პირველი საქართველოში რომ გეუბნებოდი თქო რომ გრძელი კოვიდი ეგ წოდებული პოსტკოვიდური მდგომარეობა და ასევე რეინფიცირებაზე. ძალიან ბევრი ადამიანი გამლანცხა გამთათხა ამას თაობას, მაგი რა იცისო, ნუ ახლა ისინი საქართველოს ყველაფერები ვიცით. მაგრამ ნუ ფაქტი არის რომ გრძელი კოვიდი ანუ ადამიანებს კოვიდი რჩება და დაახლოებით 20% საფრანგეთის სტატისტიკას გეუბნებით ოფიციალურად 20% ადამიანები 6 თვის მერე ამოყოს თავი სამონტყოფოებში სხვადასხვა დაავადებით. ძალიან ცუდი ამბავი არის. ანუ ეს არის ვერაგობა ამბავის, რომ შენ გადაიარე უკვე ყველაფერი კარგად ხარ და 6 თვის მერე ამოყო თავი სამონტყოფოებში, ხო საშინელება არის და რა ზედა ფილტვების პრობლემები არის ძირითადად. აი სისხლის ანალიზს რო აკეთებს, სურათ ყველა ფულს ხარჯავთ. ფილტვების აი სურათი გადაიხეთ, ასე ვთქვათ, რენგენი და ყველაფერი აკაია, CT სკანი ზვირი არის, კომპიუტერული ტომოგრამა, სადაც ზვირი არის, მაგრამ ეს არის ერთადერთი რომ შეიძლება დაინახოს ფილტვებში რამე დაზიანება. შეიძლება ფილტვები ძალიან კარგად გამოიყურებოდეს, მაგრამ კომპიუტერული ტომოგრამა დაინახავს შიგნით რა პრობლემები გაქვს და ვიცი რომ ძალიან ზვირად ღირებული სიამოვნება არის და სახელმწიფო იმის მაგათ სისულელებს რო ხარჯავენ რაღაც მართლა სისულელებზე. ალბათ კომპიუტერული ტომოგრამა იქნებოდა კარგი იმ ადამიანებისათვის, ვინც გადაიტანონ კოვიდი, რომ ჩვენ დროულად დავიჭიროთ აი ეს ნარჩენი მოვლენები, რაც აქვს ადამიანებს, იმიტომ რომ მერე უკვე ძალიან დაგვიანებული იქნება მკურნალობა. ძალიან დაგვიანებული იქნება მკურნალობა და ეს ძალზე მნიშვნელოვანი არის. მოკლედ ეს პოსტკოვიდური, ანუ პრაქტიკულად ვინაიდან ჩვენ თითქმის ქვეყანაში 10% მოსახლეობის და იყო და ეპიზოდა ან პროდუქტი გაიარა კოვიდი 10% საშნელი დიდი ციფრი არის. ეს ნიშნავს 10%-დან 20, ну, ჩემ მოსაზრებით ალბათ 30% დაჭirdებათ სხვადასხვა ტიპის დახმარება, სამედიცინო დახმარება. ზოგიერთ ის ფილტვები, რა თქმა უნდა, ну, ეს გონება თელი ამბებით, მაგრამ აი დაინახავთ მაგას და ფრთხილად იყავით. ანუ აქ საუბარი კიდევ ერთხელ, მე ვარ როგორც აი კორსზე ვარ და ყვირვარ ზარს.
მე კი არ გაშინებ, კიდევ ერთხელ არავის არაფერს არ ვაშინებ. გაფრთხილებთ, ჩემ მე ვარ ექი, მე თქვენ გაფრთხილებთ, გეუნებით ეს არის შავი, ეს არის თეთრი, გადაწყვეტილება თქვენზე არის. ძალიან თოთ ყველა ნუ ლანცხავთ, ნუ მაგინებთ და ამდენ ენერგიას ნუ ხარჯოს, სხვა რამეზე დახარჯეთ ენერგია, სიყვარულზე დახარჯეთ ენერგია, მოიფერეთ თქვენს ახლობებს 2 მეტრიან დისტანციით. აი ეს არის საუკეთესო. მოგეთ აი ეს არის ამბები დღევანდელი დღისათვის, იმედია მე მგონი ყველანაირად ინფორმაცია მოგაწოდეთ, მაგათ GPC და ფარმადეპო მაინც სიკვდილის ბუზი გაზისთ. ფარმა, რა ქვია მაგას, რესპირატორი, აი ეს შემომტანი რომელიც არის, ორშაბათამდე აქვს დრო რომ გაქვს პასუხი, თუ არა და Facebook-ზე დავდოთ, მაგათ თუ გონია ეს მაგათი რეკლამა იქნება, ძალიან ცდებიან. რაც შეეხება ყველა სხვა დანჩი შემომტანს, იგივე აი ამ რაც ჩამოთვალე ეს კომპანიები, მე ღია ვარ ყველასათვის, გამომიგზავნით ინფორმაცია თქვენი პირბადეების შესახებ და მე უფასოდ მოსახლეობას ათასობით ადამიანი მიყურებს, მოსახლეობას უანგაროთ, აუხსნი ვის რა პირბადეები გაქვთ, ანუ აღარ ვილაპარაკობ რომ ამ კომპანიაში შეიტანეს, ვინც ახალ შემომტანები ან შეიძლება კომპანია ყოფილი მშულობა არის. გამომიგზავნით თქვენ რაც გაქვთ და მე საჯაროდ ვიტყვი რომ ეს პირბადე არის, ეს არის კარგი პირბადე, ვიტყვი რომ ეს არის ფხაკაძის პირბადე, მორჩა. დანარჩენი იქნება ელიავას პირბადეები, ან თქვენ იქნებათ არჩევანი, ან ელიავას პირბადეს იყიდით, ან ფხაკაძის პირბადეს იყიდით და მე უანგაროთ, კიდევ ერთხელ, არანაირი ინტერესი არ აქვს, არც ფინანსური, არც პოლიტიკური, ხაზოს ვერ მაგას, გავაკეთებ, რომ ნებისმიერი მოქალაქე ნახოს რა ხდება და მე შეგიძლიათ, მე თქვენ ვინც ახართ ეს აფთიაქები თუ ვინც ახართ, შეგიძლიათ პრივატ დადოთ თქვენს Facebook-ზე, გააჟღეროთ და ეს რაც შეეხება კიდე ამ ჩემ წინანდებას, მე დამოკიდებული თქვენზე. კიდევ ერთხელ არ დაგავიწყო, აუცილებელი 2 მეტრიანი დისტანცია. ეს ვაქცინაციის პროგრამა თუ რაღაც მომის ჩავარდილა საქართველოს, რომ ეს ანგახორცება და ანარან თუ რაღაც, მერტფაკად მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქნება კარგად და თქვენ უნდა გაითვალისწინოთ, რომ 2 მეტრიანი დისტანცია კიდე კარგი ხანი დაგჭირდება. სამედიცინო პირბადე კიდე კარგი ხანი დაგჭირდება და იმიტომ უნდა შევეჩვიოთ სამედიცინო პირბადეებთან ცხოვრება. გთხოვთ, ივარჯიშოთ, ხელები დაიბანოთ აუცილებლად, ეს არის მთავარი, ხელების დაბანა 2 მეტრიანი დისტანცია და სამედიცინო პირბადე. აი ეს სამი რაღაც. იარეთ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. აი ღმერთმა დაგლოცო თითოეულ თქვენგან, ვის დადიხართ ყოველი დღე, აი 30 წუთი, 40 წუთი, აი მართლა მიხარია, ეს არის საუკეთესო რის გაკეთება თქვენ შეგიძლიათ. რაც შეეხება საკვებს, ძალიან გთხოვთ, სიგარეტი, მარიხუანა და აი ეს რაღაც არის ეს ორგანიზმისათვის და ფილტვებისათვის განსაკუთრებულად გაუფრთხილდეთ თქვენ ფილტვებს. ძალიან გთხოვთ, ნუსვამთ ალკოჰოლს, განსაკუთრებით ძიმე ალკოჰოლს, თუ დადგა საკითხი, კი ბატონო, შავი ერთი ჭიქა ჩემს ახალზე შეგეძლიათ დალიოთ. და კიდევ ერთი, იყავით პოზიტიურები. პოზიტიურები. გაეცით სიყვარული. შეიძლება იყოს ჩვილებრივი ერთი ტკბილი სიტყვა. დიახ, ერთი ტკბილი სიტყვა ეს არის სიყვარული. დათესეთ სიყვარული, ჩვენ გვინდა სიყვარული, ჩვენ გვინდა მოფერება ერთმანეთს. მანდ ამას ახალ 12-იანი მოფერება თუ მოფერება, თუ ვიმეს მოეფერებით, მაშინ სახში უნდა მოიყვანოთ. ასე რომ ერთხელ მოიფერეთ და მერე არა, ეგრე არ არის. ვიმეს თუ მოეფერებით, всё. მაშინ სულ უნდა იყოთ მოფერებაში. აი ეგ არის ჩემი პატარა რეკომენდაცია. კიდევ ერთხელ მიყვარხართ ძალიან. ერთად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალა არის ერთობაში. ეს პოლიტიკური გახლეჩა რაც ხდება ქვეყანაში ძალიან ცუდი რაღაცა ხდება, გული მისკდება. მე იმედი მაქვს, რომ როდესღაც დალაგდებიან ეს პოლიტიკოსები და დაიწყებენ ეს და დალაგდით ხალხმა გეხვერწებით და გემუდარებით, რა დროს პოლიტიკოსობან არა, ეპიდემია გეუნებით, რომ მონტერი მოდის, ახლოსალი მტერი, თქვენ თუ გონია შორს არის, ხო არავის არ გეგონათ, რომ მტერი იყო და ნოემბერში ხო დაგორტყა კარგად. მე ყვიროდი კიდე აგვისტო და ხალხო მოდის, ხალხ არავინ არ მიჯეროდა და ნოემბერში მივიღეთ ასე. ახლაც გეუნებით, რომ ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ავარიდო და არ ვქნა და თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, თუ ეს პატარა რეკომენდაციებს გაითვალისწინებთ. მიყვარხართ ძალიან. პოზიტიური ენერგია, სიყვარული, სითფო და ერთმანეთის მხარდაჭერა ჩვენ ყველაფერს მივაღწევთ. მიყვარხართ ძალიან და რა თქმა უნდა, ჯანმრთელობას გისურვებთ და ძირი ნებისმიერ